დილა მშვიდობისა მოგესალმებით ყველას. 23 დეკემბრის დილას კვირის პირველ სამუშაო დილას თქვენთან ერთად დავიწყებთ ვაკო ქაჩახია, მერაბ ყუფარაძე და ეკა სამხარაძე. გისურვებთ პოზიტიურ და რა თქმა უნდა წარმატებულ დღეს. ამასობაში მოვიდა ახალი წელი. მოვიდა ახალი წელი ჩვენ სტუდიაშიც გავლამაზდით და განწყობა რომ უფრო მეტად შევიქმნათ, შემოვიდა სახალხო დეკორაცია ჩვენს ეთერშიც. წიგნებია უხვად წარმოდგენილი თუ რატო ამას თავის მიზეზი აქვს, ამაზე ცოტა ხანში მოგიყვებით და ასევე გეტყვით სხვა მნიშვნელოვან თემებს, რა გელოდება დღეს ჩვენს ეთერში. ქურციკებზე მოგიყვებით ცოტა ხანში, რომელთა აღდგენის პროგრამაც ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდმა 2014 წელს დაიწყო. მას შემდეგ საქართველოში ქურციკების მეხუთე თაობა დაიბადა. ბოლო მონაცემებით მონიტორინგის სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ქურციკების რიცხვი ნობამ დაახლოებით 100-150 ინდივიდს მიაღწია. თუმცა სამუშაო ჯერ კიდევ ბევრია, უფრო მეც, უკვე ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ 2-20 საათში. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ და გიჩვენებთ ეკას ესიკაშვილის სიუჟეტს, რომელიც მომზადა სერვის ცენტრზე, სადაც პერიოდულად იმართება ხოლმე აქტივობები ბავშვებისთვის. ჩვენ დროში ბავშვები ხშირად იყენებენ гаджеტებს, სოციალურ ქსელებს და ეს არის სივრცე, ერთგვარი სივრცე, რომელიც თავაზობს მშობლებს და პატარებს. ისეთი ტიპის აქტივობები, სადაც ბავშვები ჩართულებიან სხვადასხვა სახლების, ამ შემთხვევაში კი ჯანჯაფილი სახალხო სახლების შექმნაში, რაც ერთგვარი თერაპია ბავშვებისთვის და საუკეთესო დროის გატარების შესაძლებლობა მშობლებისთვისაც. არა მარტო ბავშვებისთვის, მშობლებისთვისაც და ვაკომაც პრინციპში ამით დაასრულა, რა. სასიამოვნო პროცესია. ერთად კეთება, ეს არის ძალიან პოზიტიური და თან პერიოდში, როდესაც სულ ტელეფონებში არიან ბავშვები, гаджеტებში არიან, ეკრანებს არიან მიჯაჭვულები, პრინციპში თან თემატურადაც ხო, შობა ახალი წელი მოდის და პრინციპში ეს ჯანჯაფილის ნამოწყობილები ძალიან უხდება ამ პერიოდში. შედეგიც ხო, ანუ საბოლოოდ მე მგონი შედეგიც საკემრელი გამოდის. შედეგი იმის მე დაგემოვნება, უბრალოდ ვიზუალურად დატოვებ იმდენად ლამაზია და მთელ განწყობას ამ დღეების რა თქმა უნდა აამაღლებს. ახალი წლის წინ ძალიან კარგი შანსი გვაქვს პირადი ბიბლიოთეკა შევავსოთ, ან სულაც ახლობლებს საჩუქრად წიგნები შევორჩიოთ. 27 დეკემბრიდან თბილისის წიგნის საახალწლო ფესტივალი აიღებს სტარტს. საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ფესტივალი 29 დეკემბრამდე გაგრძელდება. გადაცემის მთავარ ნაწილში ფესტივალზე ვისაუბრებთ და წლის შეჯამებასაც შემოგთავაზებთ, რომ გავიგოთ, რომელი იყო ყველაზე მეტად მოთხოვნადი წიგნები 2019-ში. ძალიან კარგი შესაძლებლობაა ხოლმე, რომ ერთ სივრცეში ყველა გამომცემელი. მიუხედავად იმისა, რომ წლის ბოლოა, ამ ფესტივალისთვისაც იქნება სპეციალური წიგნები, ანუ ახალ გამოცემებზეც ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად და ბევრ ღონისძიებაზე, რომელიც დაგეგმილი არის ამ ფესტივალის ფარგლებში. მანამდე მოგესალმება მერაბ ყუფარაძე უკვე სპორტულად. რაც შეეხება სპორტს, თემები იქნება რაღაცა პოზიტიურად დავიწყებთ დილას, კარგ და სასიამოვნოებს და ბედნიერ ადამიანებს გაჩვენებთ, ასევე რა თქმა უნდა ვისაუბრებთ კლასგარეშე სპორტზეც და სპორტის სიახლეებზეც, უხვად ასე რომ საინტერესო სპორტული ამბები გელოდება, დაგვალოდეთ რამდენიმე წუთში. გიორგი ცხადაძე ტრადიციულად იქნება ჩვენთან ერთად, წარმოუდგენელია დილა მის გარეშე, თუ სად არის ის სტუმრად, ამას ერთად მისგან მოვისმენთ. დილა მშვიდობისა გიორგი. დილა მშვიდობისა, ეკა, მერაბ, ვაკო, მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ესე იგი, ახალი წელი გვიახლოვდება და დღეები რჩება ახალი წლის დადგომამდე და მე ველოდები, ესე ვთქვათ, დღეებს ვითვლით თითებზე, როგორც იტყვიან. თუმცა მაინამდე ძალიან მნიშვნელოვანი კვირა დადგა ებრაელებისთვის. ხანუკის დღესასწაული და კვირეული დაიწყო. მსოფლიო ებრაელობა აღნიშნავს ამ დღეს და რა თქმა უნდა, საქართველოშიც აღნიშნავენ ამ კვირეულს. ჩვენ ებრაულ სახლს, სადაც ვისაუბრებთ დღევანდელ ღონისძიებაზე და ასევე მოვისმენთ ებრაულ სიმღერებს და მოკლედ ძალიან საინტერესო ჩართვები გველოდება წინ. რა თქმა უნდა, ამინდის პროგნოზს გიამბობთ. ჯერჯერობით ცივა ჩვენს დედაქალაქში მინდა გითხრათ, მაგრამ საკმაოდ კარგი ამინდია მთელი საქართველოს მასშტაბით ნავარაუდები, ასე რომ დარჩით ჩვენთან და დაელოდეთ ჩვენს ჩართვებს. აუცილებლად გიორგი გელოდებით. როგორ მახიან იყო დილის მისნახებით. კი, კარგია, განწყობა კარგია. ისეთი იყოს, არა მახიან. Დააგრძელოთ ფოტოგრაფიის ისტორიაში ყველაზე ცნობილი ფოტო 124 წლის გახდა. 1895 წლის 22 დეკემბერს გერმანელმა მეცნიერმა ვილჰელმ რენტგენმა X სხივებით ფოტო გადაიღო, რომელსაც დღეს რენტგენის სხივებს უწოდებენ. ფოტოზე მეცნიერის ცოლის ბერტას ხელი აღბეჭდილი, მასზე ჩანს საქორწინო ბეჭედიც. რენტგენის სხივების აღმოჩენის გამო 1901 წელს ვილჰელმ რენტგენს ფიზიკის დარგში პირველი ნობელის პრემია მიანიჭეს. რენტგენის სხივების აღმოჩენამ მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ფიზიკაში მომავალი ექსპერიმენტების
პროცედურების ჩატარებისას სხივების აღმოჩენით ასევე შესაძლებელი გახდა ადამიანის სხეულის შინაგანი გასინჯვა. ხო, პრინციპში დღეს ბეჭდით აღარავინ გადაგაღებინებს ხელს ყველანაირ მაგრამ სტოვებ, როდესაც შედიხარ რენტგენის განსაკუთრებით, თუმცა თავიდან ეს არ ქონდა გათვლილი. ამბავმა რა თქმა უნდა მედიცინაში და სერიოზული წინსვლა რო იყო ეს, ამაზე ყველანი თავხდები დღეს. პირველი რასაკეთებ, როცა რაღაცა აქტივდება, რენტგენი გადაიღე რა. როგორც კი უნდა ვირუსი დამემართა, ეგ ფილტვები გადავიღოთ და რა თქმა უნდა რენტგენზე გამოსვლის ეგრევე. ხო და ამით დამაგიტო ვაბობ, ეს არის რაღაცა ახალი ნახტომი იყო. ამასობაში ბრიტანეთის სამეფო ოჯახი შობის აღსანიშნავად ემზადება. ბუკინგემის სასახლე მანხელი ფოტოები გაავრცელა, სადაც სამეფო ოჯახის 4 თაობის წარმომადგენელი ერთადაა შეკრებილი. როგორ გოზინახს აკეთებენ, ხო? დედოფალი ელიზაბეტი, პრინცი ჩარლზი, პრინცი უილიამი და პრინცი ჯორჯი სასახლის მუსიკალურ ოთახში საშობაო პუდინგს ამზადებენ. მთავარი მზარეული ექვსწლის პრინცი ჯორჯია. საშობაო ფოტოების გავრცელებამდე ცნობილი გახდა, რომ შობას დიდ ბრიტანეთში არ გაატარებს სასექსის წყვილი, პრინცი ჰარი და მეგან მარკლი. 7 შვილთან არჩისთან ერთად კანადაში იმყოფებიან. მეგან მარკლი, რომელიც ამერიკელია, რამდენიმე წლის მანძილზე გადაღების გამო კანადაში ცხოვრობდა. სამეფო წყვილის სტუმრობასთან დაკავშირებით კანადის პრემიერ-მინისტრად ჯასტინ ტრედომას დატვირთა თავის პირად ანგარიშზე. სამეფო ოჯახს მშვიდად დასვენებას ვუსურებ კანადაში. ჩვენი მეგობრები ხართ და თქვენი კანადაში ყოფნა ყოველთვის სასიხარულოა. ბოლო ოფიციალური ცნობების თანახმად სასექსის წყვილი ოფიციალური ვალდებულებებისგან ისვენებს. ხო და ალბათ ძალიან ტკბილ და ესეთ ყუდრო გარემოში ატარებენ. გემრიელად ატარებენ. ყველანაირ შევიწროებისა და რაღაც ცერემონიების გარეშე. იმედია გემრიელი პუდინგი გამოვიდა. ძალიან გავდა გოზინახს ეს მომზადების პროცესი. შობა ახალი წელი მით უფრო რაღაც მსოფლიოს წერტილი და რაღაც ახალ-ახალი სიახლეები და სამზადისები მოდის, რაც სპორტში რა სამზადისია ახალი წლის სპორტში რა სამზადისია, კარგი რაღაცას გაჩვენებთ აუცილებლად საშობაო უოლსიში როგორ აღნიშნავენ მორაგბეები ესე რომ ვთქვათ და რამდენიმე წუთში გეტყვით ამ ყველაფერს. ნახე როჯერ ფედერერი ყველა ვიცით, ხო? და როჯერ ფედერერი იმ სპორტსმენთა კატეგორიას ეკუთვნის, რომელსაც ყველა ასაკობრივ კატეგორიაში ყავს თაყვანისმცემელი, ერთ-ერთი მათგანი არგენტინელი ქალბატონია, რომელიც 107 წლის არის და როჯერზეა შეყვარებული. ის ფედერერს სამხრეთ ამერიკულ ტურნირზე შეხვდა და დიდი ხნის ოცნება აიხსნა, როგორც თავად ამბობს, ის როჯერს თვალს 1998 წლიდან ადონებს და მისი ყველა თამაში აქვს ნანახი და ეს ქალბატონია კაცი, რომელსაც ხედავთ როჯერის ფოტო უჭირავს ხა. საინტერესო თვითონ შეიძლება თამაშობდა, ალბათ თამაშობდა კიდევაც შეიძლება კი და აქეგონარე განსაკუთრებული სიყვარული აქვს კი. ინტერესი მაღალია სპორტის. და როჯერი შეხვდა მას ამ კადრებს ნახავთ, ეხლა როგორი ბედნიერია. და როგორ კარგად გამოიყურება გადასარევად გამოიყურება. ემოციაც ეხლა. სახეზე ნახთელი ბედნიერება აწერია სახეზე. ხოჩა, რა კარგია რომ ამას აქ შეაისრულებ ასეთ სურვილს და ოცნებას. თან საახალწლოდ. ხო. თან საახალწლოდ განსაკუთრებული რაღაცა სითბო ალბათ. აი ამ თაობებს შორის სიყვარულს გულისხმობ. და რომელიც მოიდა ყველა თამაში აქვს ნანახი 1998 წლიდან მოდერნებო თვალსო ჯერ კიდევ მაშინ როდესაც როჯერი სულ პატარა იყო და იდგავდა მის ხელშია გაზრდილი პრინციპი პრაქტიკულად ეგრე შეიძლება ითქვას რომ მის ხელშია გაზრდილი და ეხლა ძალიან კარგი რაღაც უნდა გაჩვენოთ სარაგბო კლუბ კარდი ბლუზის ხელმძღვანელებმა გუნდის მოთამაშის ნიკ უილიამსის მიმართ განსაკუთრებული ყურადღება გამოხატეს კლუბმა სპორტსმენის დედა საშობაოდ უელსში მიიწვია რის შესახებაც მორაგბის ინფორმაცია არ ჰქონდა და მორაგბისთვის მოულოდნელი შეხვედრა შედგა გუნდის შეკრებისას თითოეულ წევრს საშობაო საჩუქარი გადასცეს, ხოლო როდესაც ჯერი უილიამსზე მიდგა, მას შეტრიალებას თხოვეს უილიამსმა ამ ყველაფრის მერე ნახავთ ამ ემოციებს, წრემლებიც როგორ შეიკავა. ჯერ ანახეს ვიდეო, სადაც დედამისის ჩაწერა მიმართა, შემდეგ გამოიყვანეს უკვე უშუალოდ აქ და მიტრიალებულია და უეცრად ეს კარგი ამბავი მოხდა დედამისი შემოვიდა დარბაზში. საბუთო როგორი ემოციები იყო, ხო ეს? ძალიან. დიდი ხნის უნახავი მშობელი. ემოცია შეხედა. წინაშე საშობაოდ სიურპრიზი მოუწეს. მოკლედ კარგი ამბები ხდება და ბევრი კარგი ამბები ჩვენს მაყურებელსაც ემოციურია, კარგია და რაღაცა სასიამოვნოა, როდესაც ესეთი
კეთილი და თბილი ვიდეოები და კადრები არსებობს და არა რაღაც მაგამაც უდაძაბულობა. კი, გადამდებია ხოლმე, ხო ეს ემოციები. გადამდებია. მასობაში დონალდ ტრამპის საიმპიჩმენტო პროცედურების ირგვლივ მიმდინარე მოვლენები კულტურული ხასიათს განავითარეს ამერიკაში. პრეზიდენტის იმპიჩმენტი იყო ვაშინგტონის საერთაშორისო გუნდის სიმღერის თემაც. იმპიჩმენტი იმღერეს? სპეციალური სიმღერა, ეს სიმღერა, რომელიც რომელსაც ახლა ხედავთ და გვესმის, საეკლესიო გუნდის მიერ შესრულებული სიმღერის ტექსტი ტელეკომპანიამ BBC-ის მიერ არის ადაპტირებული და ეს საიმპიჩმენტო პროცედურების განვითარების თანმიმდევრობას აღწერს. შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ ტრამპის წინააღმდეგ იმპიჩმენტს 2 მუხლით რამდენიმე დღის წინ დაუჭირა მხარი და ეს პროცედურები სენატში იანვრიდან უნდა გაგრძელდეს. მანამდე კი აი ასეთი ფორმით შეუძლიათ მიოდევნოთ ამას თვალი და ყოველთვის პრინციპში უფრო კარგად აღსაქმელი და მარტივად აღსაქმელიც არის ალბათ ეს პროცედურა. Baloney. No one is above the law. ჩვენსაც დაიწერებოდა ერთი ესეთი სიმღერა მთელს ჩვენ იმას. როგორ ბევრი სიმღერა დაიწერებოდა, რა ვიცი. ჩვენი წერილაც. გიორგი ცხადაძე ხანუკას კვირეულს აღნიშნავს, დღეს ჩვენ შევუერთდეთ მას. დილამშვიდობისა გიორგი, კიდევ ერთხელ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ და მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ესე იგი მე მოვედი ებრაულ სახლში, სადაც მასპინძლობენ და არის დილიდან ერთი ამბავი. ყველას გილოცავთ ხანუკის დღესასწაული დადგა გუშინ მთელ მსოფლიოში და როგორც მთელი მსოფლიო აღნიშნავს ამ დღესასწაულს მსოფლიო ებრაელობა, ასევე საქართველოში აღნიშნავენ ამ დღესასწაულს და საკმაოდ დიდი ღონისძიებაა დაგეგმილი დღეს თბილისში. ქალბატონი ლენა არის დილიდან ჩვენთან ერთად და გვასპინძლობს. ძალიან დიდი მადლობა რომ ასე დილიც გვასპინძლობთ და ჩვენთან ერთად ხართ. მე შეგეკითხებით პირველ რიგში სანამ დღესასწაულზე ვისაუბრებდეთ, რა ელოდება დღეს ქართველ ებრაელებს თქვენს ღონისძიებაზე? დაგეგმილია დიდი კონცერტი, რომელიც იქნება, იმიტომ რომ 26 საუკუნე რაც ქართველი ებრაელები ცხოვრობენ საქართველოში და 26 საუკუნის განმავლობაში ჩვენ ზეიმობთ მაგას. ყოველ წელს ჩვენი ორგანიზაცია ებრაელთა კულტურულ-საგამანათლებლო ფონდი აწყობს მაგ დროს კონცერტებს ან რაღაცნაირ ღიარულ ღონისძიებას და მე ვიცი რომ რამოდენიმე ქართული სიმღერა შესრულდება ამ ღონისძიებაზე და ასევე შესრულდება ებრაული სიმღერები. კიდევ რა ელოდება ჩვენს მაყურებელს? მე ვიოლინეთა ანსამბლი დაუკრავს რამდენიმე კომპოზიციას. მოკლედ ჩვენ პირველები პირდაპირ ეთერში მოვისმენთ ამ კომპოზიციებს და მოგვიანებით ახალგაზრდა მევიოლინეებსაც ვესტუმრებით, მანამდე ბიჭებს გაგაცნობთ და ამინდის პროგნოზს წაგიკითხავთ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. წარმოვადგინოთ ჩვენი ბიჭები არიან ანსამბლი შირი, რომელიც მოქმედებს ჩვენთან უკვე 15 წელიწადი. მოკლედ სასწაული ბიჭები არიან, ჩვენ გავიცნობთ ამ ბიჭებს პირდაპირ ეთერში. ბათუმში მეგობლებო პლუს 20 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში ჰაერის ტემპერატურა 21 გრადუსამდე აიწევს, სოხუმი პლუს 18, ზუგდიდი პლუს 22, ხოლო ცაგერი პლუს 17 გრადუსი სითბო. მესტიაში სინოპტიკოსები 11 გრადუსს ვარაუდობენ, ოზურგეთში ჰაერის ტემპერატურა 22 გრადუსს მიუახლოვდება, ამბროლაური პლუს 15, ახალციხე პლუს 11, ხოლო სამტრედია პლუს 18 გრადუსი სითბო. ქუთაისში სინოპტიკოსები 20 გრადუსს ვარაკვირდებიან, ხაშური პლუს 12, ბორჯომი პლუს 12, ბაკურიანი პლუს 11, ხოლო გუდაურში პლუს 8 გრადუსი ტემპერატურა. ცხინვალში ჰაერის ტემპერატურა 12 გრადუსს მიუახლოვდება, გორში პლუს 13-ია ნავარაუდები, თელავში პლუს 9, რუსთავში პლუს 11, ხოლო თბილისში პლუს 10 გრადუსი სითბო. მთელი საქართველოს მასშტაბით ნარჩუნდება კარგი ამინდები, დეკემბრის პირობაზე მართლაც კარგი ამინდებია, მეგობრებო, მზიანი ღრუბლებია ნავარაუდები, ასე რომ ყველას გილოცავთ ქართველ ებრაელებს ხანუქის დღესასწაულს და პირდაპირ ეთერში ეს არაჩვეულებრივი სიმღერა ფონად. Tumbala
sich bal singen likrat kala zol zu singen shiribiribim lachadodi shiribiribom likrat kala shiribiribim lachadodi likrat kala shiribiribiribom shiribim shiribom shiriyam pam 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 yam pam pam shiribim გიორგი ცხადაძეს ებრაულ საათს დაუბრუნდებით ჩვენ მომდევნო საათში. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და გავაგრძელებთ სპორტის სიახლეებით. გავაგრძელებთ სპორტის სიახლეებით კი არა და კლას გარეშე სპორტი და დღეს სპორტის თემით კი ბატონო. და დღეს ვისაუბრებთ დღეს უხოთ გქონდა ეს კარგი და პოზიტიური ამბები და გავაგრძელებთ იმ სპორტსმენებით, რომლებიც აქტიურად ეწევიან ქველმოქმედებას. ადამიანებს რომ ახარებენ, ანუ პრინციპში ეს თემა გააგრძელეთ. გახარებების თემა. ხო, ვაგრძელებთ ამ თემით. ამერიკელი მებრძოლი რონდა როუზი ქველმოქმედებაში აქტიურად არის ჩართული და საკუთარი ფონდის სახელით სხვადასხვა პროექტებში დიდ თანხებს ხარჯავს. ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რომლითაც ის ინტერესდება ფსიქიკური აშლილობის მქონე ადამიანების დახმარება. 2009 წელს რონდამ პროგრამა დაარსა, რომელიც სკოლის მოსწავლეების სპორტით დაინტერესებასა და ჯანმრთელი ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას ემსახურებს, რომ აქტიურად მონაწილეობს მომავალი თაობის ჯანსაღად და ჯანმრთელად გაზრდაშიაც, რა თქმა უნდა, მისასალმებელია და დიდი მნიშვნელობა აქვს. კი ბატონო, ნამდვილად. მეორე ასეთი სპორტსმენი არის ლეგენდარული ამერიკელი მოცურავე, მრავალგზის ოლიმპიური ჩემპიონი და მართლა ცოცხალი ლეგენდა მაიკლ ფელპსი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ქველმოქმედი სპორტსმენი 2008 წელს დაარსა 2008 წელს დაწყებული საქველმოქმედო მოღვაწეობა მისთვის ყოველდღიურ საქმიანობად იქცა. ფელპსი საკუთარი ფინანსური შესაძლებლობების მაქსიმუმს ქველმოქმედებისთვის იყენებს. 2008 წელს სპონსორებისგან ბონუსის სახით მიღებული $1 მილიონი ამერიკელმა ფონდი დაარსა, რომელიც ბავშვებს დღემდე აქტიურად ეხმარება. ამის გარდა სპორტსმენი სხვადასხვა აქტივობებში მოხალისის სტატუსითაც საკმაოდ ხშირად არის ჩართული. მაინც როგორც ხედავთ, აი ბავშვებთან მომავალი თაობის დასახმარებლად უფრო არიან სპორტსმენები მიმართულები, ასე რომ ეს მხოლოდ მეორე იყო, კიდევ ბევრ სპორტსმენს გავიგებთ, რომელიც ესე აქტიურად ეხმარება სხვადასხვა მიმართულებით ხალხს და ძირითადად მაინც ბავშვებზე არის მთელი აქცენტი გაკეთებული. ამერიკული ფეხბურთის ერთ-ერთი ვარსკვლავი რასელ უილსონი სიეტლის ღირსებას იცავს, ის თავისუფალი დროის უდიდეს ნაწილს სიეტლის ბავშვთა საავადმყოფოში ატარებს და რაც თავარია ეს მისი საქმიანობის მხოლოდ მცირე ნაწილია. მისი ფონდი Why Not You ამრავ ბავშვს ეხმარება, ის ასევე დიაბეტის ასოციაციის ელჩია და მეორე ფონდი Invested with Russell სხვადასხვა ლოკალური ქველმოქმედებისთვის აგროვებს თანხებს. უილსონი სხვადასხვა ქალაქებში ამერიკული ფეხბურთის შესახებ შეხვედრებსაც მართავს და ვარჯიშებსაც ატარებს, სადაც უამრავი ბავშვი იღებს მონაწილეობას, რომლებსაც შეუძლიათ რომ აბსოლუტურად ესე უსასყიდლოდ მივიდნენ და გაეცნონ წესებსაც, ივარჯიშონ და ჯანსაღ ცხოვრებას მოახმარონ თავიანთი ეს რესურსი, ასე რომ ესეც როგორც ხედავთ, ისევ და ისევ ბავშვების უკეთესი მომავლისთვის. მსოფლიოს ფეხბურთის ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავი ნეიმარი აქტიურად არის ჩართული ქველმოქმედებაში. ბრაზილიის ნაკრებისა და PSG-ს ფეხბურთელი ებოლას წინააღმდეგ ბრძოლაში აქტიურად იყო ერთ პერიოდი ჩართული. ბრაზილიის სოფლებში სასმელი წყლის შეტანაზე მუშაობდა და ასევე უამრავ დროს უთმობს ბავშვებს. მისი თქმით, ის სიყვარული, რომელსაც ბავშვებისგან გრძნობს, აძლევს ძალას და мотивაციას, რომ გამოვიდეს მოედანზე და უკეთ ითამაშოს და ეს ქველმოქმედება, რომელსაც მე ვახორციელებო, ეს რა თქმა უნდა 10 მაგად და 100 მაგად მაბედნიერებსო, ასე რომ ნეიმარიც ესე ვთქვათ, მომავალი თაობის აღზრდით არის დაკავებული მაინც ძირითადად. ელაი მენინგი კიდევ ერთი ამერიკული ფეხბურთის კიდევ ერთი წარმომადგენელი ვეტერანი მოთამაშე, ის ამ სიის საკმაოდ ესე ვთქვათ მსუყე ნაწილია. ნიუ-იორკ ჯაიანთის მოთამაშე ყოველთვის გამოირჩეოდა ქველმოქმედებაში ჩართულობით და ქველმოქმედებაში მისი ყველაზე დიდი წვლილი ელაის მენინგის ბავშვთა კლინიკაში გამოიხატება. 2007 წლიდან 2012 წლის ჩათვლით სპორტსმენმა $3 მილიონ მეტი შეაგროვა და მისისიპის შტატში ბავშვთა კლინიკა გახსნა, რომელიც წელიწადში 75,000 პაციენტს ემსახურება. ესეც საკმაოდ ესეთი აქტიურად არის ჩართული ბავშვთა დასახმარებლად. ყველასთვის კარგად ცნობილი და ლეგენდად ქცეული ჩოგბურთელი სერენა უილიამსი გარდა იმისა, რომ
საკმაოდ წარმატებული და დიდი ჩოგბურთელია, ქველმოქმედებაშიც აქტიურად არის ჩართული, საკუთარი გრძელი და წარმატებული კარიერა ჩოგბურთელმა ქველმოქმედებისთვისაც შესანიშნავად გამოიყენა. უილიამსი UNICEF-ის კეთილინების ელჩია, რომელიც აფრიკაში სკოლების მშენებლობაში არის ჩართული. ასევე სპორტსმენი მკერდის კიბოს პრევენციის კამპანიაშიც მონაწილეობს და UNICEF-თან ერთად აზიაში ბავშვების განათლების დონის ამაღლებაზეც მუშაობს. უილიამსი 12 სხვადასხვა საქველმოქმედო ფონდშია გაწევრიანებული. ასე რომ როგორც დღეს უყურებ სპორტსმენების უმრავლესობა ამერიკელები არიან და ამერიკელები არიან, ბრაზილიელი იყო ნეიმარი და კიდევ იქნებიან წინ სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები. ამერიკელი მებრძოლი ჯონ სენა, რომელიც მონაწილეობს ამერიკულ wrestling promotion WWE-ში, მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე დიდ ქველმოქმედ სპორტსმენად ითვლება. Make a Wish-ის ფონდში ის ყველაზე მოთხოვნადი სპორტსმენთა სიაში პირველია და 500-ზე მეტი ბავშვის სანუკვარი ოცნებების ახდენაში დაეხმარა ფონდს. სერენა უილიამსის გავსვათ ისიც აქტიურადაა ჩართული კერდის კიბოს წინააღმდეგ საბრძოლო კამპანიაში, ესე რომ ვთქვათ. მოკლედ, ძირითადად როგორც ხედავთ, ეს ადამიანები გარდა იმისა, რომ თქვით, რომ ბავშვებს ეხმარებიან, ამასთან ერთად თავიანთი ფონდებს ხსნიან, სადაც სხვადასხვა ეს იქნება ბავშვთა დასახმარებელი, ეს იქნება კერდის კიბოს თუ სხვადასხვა მიმართულებით აქტუალურ პრობლემებზე აკეთებენ აქცენტს, კი ბატონო. ლეგენდარული ამერიკელი კალათბურთელი ლებრონ ჯეიმსი საკმაოდ აქტიური ქველმოქმედია, ძალიან ცოტა ადამიანი მუშაობს ისე ბავშვების განათლებისთვის, როგორც ამას ლებრონი აკეთებს. მისმა ერთ-ერთმა პროექტმა $3 მილიონ-ზე მეტი შეაგროვა და ეს თანხმა მთლიანად ქველმოქმედებას მოხმარდა. ლებრონმა 2015 წელს 41 მილიონი დოლარი გამოყო. ეს თანხა 1100 ბავშვს დაეხმარა, რომ კოლეჯში მოხვედრილიყო და უმაღლესი განათლება მიეღო. თან კარგი არის რომ ხო გაშლილები არიან პრინციპში მეორე სფეროს მოიცავენ და არ არის რაღაც მარტო ერთი მიმართულებით. ნამდვილად და ეხმარებიან არამედ განათლებაზეც ფიქრობენ. ხო, ეგ არის ზუსტად რომ არა მხოლოდ რომ რაღაც მასტერ კლასებს უტარებენ ბავშვებს იმ სპორტის სახეობაში, რომელშიც თვითონ მოღვაწეობენ, არამედ მაქსიმალურად ცდილობენ რომ ეს იყოს განათლება, ეს იყოს ელემენტარული პირობები, საცხოვრებელი, რომელიც შეიძლება შეუქმნან ადამიანებმა ერთმანეთს და ეს ადამიანები უფრო მეტი შესაძლებლობით გამოირჩევიან რაღაცა დაეხმარონ მეორე და სხვა ადამიანებს. პორტუგალიელი სუპერვარსკვლავი კრისტიანო რონალდუ თავისი ქველმოქმედებით რა თქმა უნდა ცნობილია. მას საკუთარი ჩემპიონთა ლიგის ბონუსი 600,000 ევრო მთლიანად ქველმოქმედებაში აქვს დახარჯული. ასევე მან 83,000 ევროთი 10 წლის ბავშვის ტვინის ოპერაცია დააფინანსა. 2014 წელს კი კევინ ბაქსტერმა, რომელიც ლოს ანჯელეს ტაიმსის ჟურნალისტია, რონალდუს საქმიანობის ის მხარე დაანახა ფართო აუდიტორიას, რომელიც რეალურად არც იყო ბევრისთვის ცნობილი, უცნობი იყო და შეუმჩნეველი. 2008 წელს რონალდუმ ბრიტანულ ტაბლოიდებთან მოგებული სასამართლოს შემდეგ მიღებული ფულადი კომპენსაცია მთლიანად იმ ადამიანების განვითარებას მოახმარა, სადაც ადგილის უпроსწორად განვითარებას მოახმარა, მადეირაზეა საუბარი, სადაც დაიბადა და ერთხელ მქონდა კი ეს ამ თემაზე რომ საკმაოდ ღარიბ ოჯახში დაიბადა და გაიზარდა, საკმაოდ უჭირდათ, მამა აზრულ ასაკში გარდაიცვალა ზედმეტი ალკოჰოლის ზედმეტი დოზირებით და მაქსიმალურად ცდილობდა რომ ეს ბავშვობის ის შავი ლაქა და ეს საკმაოდ სტრესი, ძიმე მოგონებები გაეკრო და სწორედ იმ ადგილს მადეირას კუნძულებს, პორტუგალიის კუნძულებს დაეხმარა, ჩადო დიდი თანხები სწორედ მის განვითარებაში. იმავე წელს, ანუ 2008 წელს 165,000 ევრო პორტუგალიის იმ საავადმყოფოს გადაურიცხა, სადაც დედამისის სიმსივნეს ებრძოდა და დაავადების დამარცხება შეძლო დედამისმა საბედნიეროდ ის განიკურნა. გარდა ამისა, მას არაერთი ოპერაცია აქვს დაფინანსებული ბავშვებისას და უფროსი თაობის ადამიანებისაც. იმ კლინიკაში იყო ბავშვებთან ერთად, ერთი არის რომ თქვა ცენტრს დაეხმარები და მეორე რომ იმ ბავშვებს სახელმწიფო სიხარულის მიუტანდა თუნდაც თავის ვიზიტი. რა თქმა უნდა, რონალდუ რომ მოდის შენთან, საერთოდ სხვა უმაღლესი რაც დონია ალბათ. რონალდუს გავსვათ ლიონელ მესიც ქველმოქმედებით გამოირჩევა, ის UNICEF-ის კეთილინების ელჩი იყო ერთი პერიოდი და ბავშვების დასახმარებლად რიცხავდა საკმაო რაოდენობის თანხას. გარდა ამისა, მესი სამშობლოში როსარიოში რესტორანს ფლობს და მან გადაწყვიტა, რომ პერიოდულად მის მფლობელობაში ყოფი ეს კვების ობიექტი იყოს ღია ყველასთვის და უსახკარო ადამიანებს დაეხმაროს, გამოყოს ეს პერიოდულად ეს ღია ამისთვის შედიან ეს ადამიანები და აბსოლუტურად უფასოდ ყველანაირ მომსახურებას იღებენ. ასე რომ ეს კადრია შესრულები იყვნენ, ესეც ჰქონდა ადრე მახსოვს, როდესაც შევიდნენ სოფლიო ჩემპიონატის პერიოდი იყო, როგორც მახსოვს.
ბოლოს და საკმაოდ ესე აქტიურად აქტიურ ქვემოქმედებას ეწევიან და ბოლოს როჯერ ფედერერი, ლეგენდარული შვეიცარიელი ჩოგბურთელი, საკუთარი საქველმოქმედო ფონდი აქვს, მას რომელიც 2018 წელს საკმაოდ დიდი ქველმოქმედება განახორციელა როჯერის ფონდმა, ამერიკელი, როჯერი აფრიკაში, კერძოდ ზამბიაში გაემგზავრა, მან ის სკოლა მოინახულა, რომელზეც მის საქველმოქმედო ფონდს აქვს მეორეობა აღებული, ჩოგბურთელის ორგანიზაციამ ზამბიაში ბავშვების განათლების დონის ასამაღლებლად თითქმის $6 მილიონი დახარჯა. და ეს კადრებია, სადაც აფრიკაშია ჩასული და ბავშვებს არა მხოლოდ ჩოგბურთის განვითარებაში, არამედ ზოგადად განათლების დონის ამაღლებაში და ეს რა თქმა უნდა არა მარტო დიდი სპორტსმენები არიან, არამედ დიდი ადამიანებიც არიან და მე სწორედ იმას ვემხრობი, რომ ვერ იქნები ძალიან დიდი სპორტსმენი და რაღაც წარმატებული თუ არ ხარ დიდი ადამიანი, ასე რომ მადლობა, მე წარმატებები მათ და იმ ადამიანებს, რომლებსაც ესენი ეხმარებიან. მადლობა, ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და გაგაცნობთ ადამიანს, რომელიც გულსამაგრებს ქმნის სხვადასხვა ქვისგან და რაც ყველაზე მთავარია საქართველოს რუკის ფორმის, ასე რომ დავალოდოთ მას ჩვენს ეთერში დროებით. დილა ფორმულაზე პირდაპირ ეთერში მთავარ თემებს შეგახსენებთ. ქურცი კი მომცრო ზომის ცხოველია, რომელიც სიგრძე 90-დან 115 სანტიმეტრამდეა, წონა კი 18-დან 33 კილოგრამამდე. ეს ცხოველი საქართველოში გასული საუკუნის 60-იან წლებში გადაშენდა. ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდმა 2014 წელს დაიწყო მისი აღდგენის პროგრამა. 2019 წლის მონაცემებით ქურციკების მეხუთე თაობა დაიბადა საქართველოს ტერიტორიაზე. პროექტზე მომდევნო საათში ვისაუბრებთ უკვე სტუმართან ერთად. ახალი წლის წინადღეებში უკვე ტრადიციად გადაიქცა წიგნების ფესტივალი, რომელიც როგორც წესი რამდენიმე დღე იმართება ხოლმე და თავს უყვარს ერთ სივრცეში გამომცემლებს და წიგნების მოყვარულებს. დღეს ჩვენი სტუმრებისგან მოვისმენთ თუ რა სიახლეები დახვდება წელს ფესტივალზე და გამოფენაზე ბოდიშით და ვისაუბრებთ ასევე იმ სიახლეებზე, რომელსაც ჯერ არ დაგიანონსებთ და მოგვიანებით სტუმრებთან ერთად გავედით. ტკბილეული და ბავშვები თემა რაც ბევრი მშობლისთვის საკმაოდ მტკივნეულია. შეიძლება გამოვყოთ ყველაზე მავნე ტკბილეული ეს კარამელი და ეგრეთ წოდებული საწუწნი კანფეტებია, რომლებიც პირში ბაქტერიებისათვის ხელსაყრელ გარემოს ქმნის, აზიანებს ემალს და იწვევს კარიესს. ახალი წლის დღეებში საჭირო რეკომენდაციებს სპეციალისტთან ერთად ანი მარღანია მოგცემს უკვე მომდევნო საათში და გავაგრძელებთ გადაცემას ერთ-ერთი მთავარი თემით ნინიტა, ასე ქვია ქართულ ბრენდს, რომელიც ნატურალური ქვებით და შუშით საქართველოს რუკის ფორმის ბროშებს ამზადებს. იდეის ავტორის თქმით, ასეთი ფორმის აქსესუარის დამზადება ერთგვარი მანიფესტია ოკუპაციის წინააღმდეგ. ბროშები უკვე მეორე წელია, რაც ბაზარზე იყიდება და ის ძალიან პოპულარულია ემიგრანტებშიც კი და რა თქმა უნდა ტურისტებშიც, რაც არ უნდა უცნაურად მოგვიჩვენოს, ამ აქსესუარებს ხშირად ყიდულობენ რუსი ტურისტებიც. დანარჩენზე თავად ამ ბრენდის დამფუძნებელი ნინო კოპაძე მოგვიყვება. ნინო ჩვენი სტუმარია, დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ და მოგვიტანეთ თქვენი ძალიან ლამაზი ნივთები. მოდ დავიწყოთ ცოტა ისტორიით, ხო? როდიდან დაიწყო ბრენდის ისტორია, რამდენი წლიანი ისტორია? დაახლოებით 8 წელია რაც სამკაულს ამზადებთ, მაგრამ მქონდა რაღაც პაუზები და ბოლო 2-3 წელი უკვე აქტიურად ვარ ჩართული. და ეს 2 წელია, რაც საქართველოს რუკის აქსესუარები დავიწყეთ და ამან არ მოგცა მოდუნების საშუალება ყოველდღიურად მუშაობთ ჯერჯერობით საქართველოს რუკებზე, იმიტომ რომ იმდენად დიდი მოთხოვნა სხვა ნივთებისთვის ჯერ ვერ ვიცლით. მოთხოვნა ყველას მხრიდან, ქართველების მხრიდან, სტუმრების მხრიდან. იმ ქართველების, რომლებიც წასულები არიან, ალბათ განსაკუთრებით კიდევ ემიგრანტები არიან ძალიან ჩართულნი ჩვენი ემიგრანტებისთვის ალბათ ორმაგად ემოციურია საქართველოს და ძალიან კი რაოდენობა უფრო მეტია ემიგრანტების, ვინც ყიდულობენ ზოგ საჩუქრად უნდა იქ სადაც ცხოვრობენ, ვისთანაც არიან და ასე შემდეგ. ინო აირას უყურებ ხა რამდენიმე იმ ადგილას, რომელიც ტერიტორიების ოკუპირებულია, სხვაფერი აქ აი წითელია რაღაც შემთხვევაში, გამოკვეთილად არის. ეს არის მესიჯი, ჩვენი კი რა თქმა უნდა, როდესაც პირველი რუკა რო გავაკეთე, იყო ხო შავი წითელ ფერში. პირველივე ეს იყო, რომ სხვებისთვის გვეჩვენებინა ჩვენი ქვეყნის დღევანდელი მდგომარეობა, რა მდგომარეობაში ვართ დღეს და რა თქმა უნდა, მთლიანი რუკის ფორმა და პატარა ისტორია ჩვენ რუკაზე. ტურისტებს ვასწავლეთ ზუსტად სად გადის საზღვარი ჩვენს ტერიტორიებზე და თან ვაჩვენებთ რა ტერიტორიები არის ოკუპირებული, ხო? ვაჩვენებთ უკვე იმდენად ის არის, შეისწავლეს ჩვენი რუკის ფორმა იციან და ჩვენ წერტილებიც იციან უკვე.
თვითონ დამუშავების პროცესი არის ძალიან საინტერესო, ხო? თუ გადავუბრუნებთ, ნახავთ, რომ თექაა გამოყენებული და რომელზედაც არის ხო. და მასალაც ალბათ არის აბსოლუტურად ნატურალური. ნატურალური ქვები და ვაკეთებთ ასევე შუშით, მაღალი ხარისხის შუშა და ნატურალური ქვა. მე მაგნიშნა რომ რუს ტურისტებში საკმაოდ პოპულარულია ეს ბროშები და არა აქვთ ხოლმე ეს კითხვები ან არა პროტესტებენ იმას რომ მათი რუკა ჩვენ რუკას თუ პირიქით შეიძლება ერთი შემთხვევა იყო რომელიც განსაკუთრებულად მახსენდება რომ ნუ ეს რუკა სადაც ქონდა ნუ აიღო და თვითონვე თქვა რომ ეს არის ოკუპირებული თან კითხეთ კიდე რუსი იყო თუ არა იმდენად გაგვიყვერდა და დაგვეთანხმდა და სხვა შეიძინა ეს რუკა და თვითონვე გამოთქვა მწუხარება და ეს ძალიან ის იყო გაგვიყვერდა ხო კარგია პრინციპში და იმედია რომ მოიმატებს ასეთი ტურისტების რაოდენობა ჩვენთან გარდა ბროშებისა ხო არის თმის აქსესუარებიც პრინციპში იგივე რუკით და ხო აი რა მიმართულებები არის ანუ რა სახის აქსესუარებს თავაზობთ გვაქვს ანუ თმის სამაგრები ყელსაბამები ბროშები ქონია შეკვეთები მაისურები გაგვიფორმებია და სხვა ქურთუკები და ასე შემდეგ ბევრია და ნუ სხვა ბროშებს და საყურებსაც ვაკეთებთ ოღონდ და არა საქართველოს რუკით უბრალოდ ეხა იმდენ დიდი მოთხოვნა რუკებზე რომ შეჯერებით ვერ ვიცლით ახლა თქვათ რომ რუკები არის ყველაზე მეტი და ყველაზე მოთხოვნადი ყველაზე მოთხოვნადი თან 2 წლის წინ როცა შევქმნი ის იყო ძალიან ახალი საქართველოსთვის ნუ რა თქმა უნდა იმიტომ რომ სხვაგან არსად არ იყო და პირველი იყო ნინტა ვინც შექმნა ეს და იმდენად დიდი მოთხოვნა იყო ვერ აუდიოდით შეკვეთების დამზადებას და ძალიან ნუ გავიკვირდა თავიდან რაღაცა შიში მქონდა როგორ მიიღებდნენ თან ეს პირველი მაინც რთულია სად ხდება ძირითადად კომუნიკაცია ანუ თქვენ ვებგვერდი გაქვთ მაღაზია გაქვთ თუ სოციალური ქსელები Facebook გვერდი გვაქვს და Instagram გვერდი სადაც დებთ ამ ფოტოებს და ნუ არის რამოდენიმე მაღაზია თბილისში სადაც იყიდება ჩვენი რუკები და ნუ გზავნის საზღვარგარეთ რა თქმა უნდა. ხო, ეს არის საინტერესო. ანუ ობუწყებიდანაც არის დიდი ინტერესი. არიან ადამიანები ვთქვათ იქ ავცელებენ თუ ეს კერძო ადამიანებთან ხდება? არა, თვითონ კერძო ადამიანებთან ხდება. ნუ არის რამოდენიმე ქვეყნისგან გვაქვს შემოთავაზება რომ გქონდათ რომ ჩვენი რუკები გაიყიდოს. უკვე ბევრგან არის ქართული მაღაზიები და პრინციპში შეიძლება არის ერთ-ერთი ამერიკა, უკრაინიდან იყო ახლა, საფრანგეთი ძალიან ხშირად საფრანგეთიდან ყიდულობენ და ეხლა არის ადამიანი რომელსაც ნუ აქვს ინტერნეტ მაღაზია და იქ უნდა რომ გააკეთოს ამების რეალიზება. ნინო, ხომ არ დაგითვლიათ ჯამში რამდენი საქართველოს რუკა გაქვს დამზადებული? საქართველოს რამდენი რუკა? საქართველოს რამდენი? მართლა არ დამითვლია, მაგრამ ძალიან შეიძლება რა ვიცი, გამიჭირდეს ამის დასახელება, იმიტომ რომ ღამეებს ვათენებდით მართლა წინა 2 წელი იყო და ნუ ეხლა წინას ახალწლად ახალი წლის დღეებში ხო ალბათ განსაკუთრებით ანუ ეს არის რომ საერთოდ არ წყდება მოთხოვნა ხო არის ნუ რაღაცა აქსესუარი თუნდაც რაღაცა ნებისმიერ მასზე რომ არის რაღაცა პერიოდულად შეწყვეტა მაგრამ აქ რუკებს სულ აქვს მოთხოვნა და ზამთარზაფხულ ყოველთვის გაზავთ თუ გეხმარებათ რუკებზე ძირითადად მე ვმუშაობ მაგრამ ჩემი დამეხმარება სხვა აქსესუარებზე თუ შეკვეთა გვაქვს არ გვიყვარს რომ გულს ვკენთ ჩემ მომხმარებას და ვარს არ ვეუბნებით დრო ბევრი სჭირდება ნინო ანუ თითო ვთქვათ ერთი ბროშის მომზადებას რა დრო სჭირდება დაახლოებით ანუ დღეში შეიძლება აი თუ მართლა ძალიან ბევრი შეკვეთა 3-4 და დავამზადოთ ანუ იმიტომ რომ ყველა ნაწილი მაგრდება სათითაოდ და ხო საკმაოდ შემოწევადია მარტივი საქმე ნამდვილად არ არის და ხო დიდი ენერგია ჩადებული დიდი სიყვარული რომელიც მე უკვე ძალიან ფართოდ ვრცელდება და ძალიან კარგია მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად ნინო რა თქმა უნდა გესურვებთ საქმიანობით მადლობა რომ ასეთი კარგი იდეა გაგიჩნდათ და უკვე მე მოახერხეთ ეს მე ეს ბროში მინდა თქვენ გადმოგცეთ საჩუქრად ორივე ძალიან დიდი მადლობა ულამაზესია გამიხარდება თუ ატარებთ ნამდვილად დიდი სიამოვნებით საქართველოს სრულ რუკას გულით ვატარებ გულზე ვატარებ მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და ახლა კი გაგაცნობთ 8 წლის რაინს, რომელმაც 2019 წელს YouTube-ით 26 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ჟურნალმა Forbes-მა ის ადამიანები დაასახელა, ვინც 2019 წელს YouTube-ით რამდენიმე 10 მილიონი დოლარი იშოვეს. რაინ კეიჯი ათეულში პირველ ადგილზეა 26 მილიონიანი მოგებით და ის მხოლოდ 8 წლისაა. YouTube-ის რეკორდსმენი ის უკვე მეორედ გახდა გასულ წელს, რაინმა 22 მილიონი გამოიმუშავა. რაიან კეიჯი 3 წლის იყო, როდესაც YouTube-ზე დარეგისტრირდა და საკუთარი არხი შექმნა. თავდაპირველად
ის ახალ და შეფუთულ სათამაშოებს ხსნიდა კამერის წინ. მოგვიანებით კი სამეცნიერო ექსპერიმენტების ჩატარება, სამოსის და სათამაშოების შეფასება დაიწყო. დღეს რაიანი ამერიკული საბავშვო არხის, ნიკელოდიონის და ჰულუს კონტრაქტორია. რაიანის ყველაზე პოპულარულ ვიდეოს 2 მილიარდამდე ნახვა აქვს. ვიდეოს ხანგრძლივობა 5 წუთია და 56 წამია. ვიდეოში ბავშვი საკუთარ ბაღში დარბის, სადაც გასაბერი მოწყობილობები და სათამაშოებია განთავსებული. რაიანის არხს ამ ეტაპზე 23 მილიონი გამომწარი ყავს. ასე რომ უკვე აღარ მიყვირს, რატომ ამბობენ ხოლმე ბავშვები ახლა რომ ადრე რო ეკითხებოდნენ რა გინდა რომ გამოხვიდე, ხო იყო პასუხი კოსმონავტი, მეხანძრე, პოლიციელი, ახლა ბავშვები გამოხმობენ იუთუბერი. იუთუბერი ხო, იმიტომ რომ საკმაოდ ხო კარგი შედეგები მოაქვს ამას. პოპულარულები ხდებიან და ხო, გამომწერი ყავს პატარა ბავშვი. რამდენი წლის არის ბოდიში? 8 წლის. 8 წლის პატარა. არ ვიცით ხო 8 წლის ასაკში რო ასეთ ამბავშია, მე კარგ ამბებს უდაველოდოთ პრინციპში. კარგი მომავალი აქვს ნამდვილად. საინტერესოა. ხო და კარგია რომ ეს ყველაფერი არ არის მხოლოდ ის რომ მავნე როგორც მავნე საქმეს აღარ მიუდგები და რეალურად თუ თქვა დროც სწორად აქვს გადანაწილებული პრინციპში შეიძლება ითქვას რომ რაღაცა მის განვითარებაში იმედი მაქვს ეს არ უშლის იმას რომ ანუ მისთვის ეს სტრესი არ არის როგორც ეს სტრესია ხომ მაგრამ ალბათ ეს შემთხვევა არ არის. გავაგრძელოთ. ახალი წლის დღეები კარგი პერიოდია კარგი ფილმების სანახავად. ხშირად მხოლოდ სტანდარტულ ცალსახად სახალხო თემატიკის ფილმებს უყურებთ, არადა კიდევ არაერთი კინოსურათია, რომლის მთავარი სიუჟეტით შესაძლოა ახალი წლის გარშემო ვითარდება, თუმცა სახალხო განწყობას იდეალურად გატმოსცემს. ონჯი გვთავაზობს იმ ფილმების ათეულს, რომელთა ნახვაც ახალი წლის დღეებში უნდა გამოვცადოთ. ჩამონათვალი ჰარი პოტერით იწყება. ჰარი პოტერისა და მისი მეგობრების თავგადასავალი 8 ფილმის განმავლობაში გრძელდება და თუ 31 დეკემბერს დავიწყებთ მის ყურებას სახალხო დღეებში პრინციპში 7 იანვრამდე მართლმადიდებლურ შობამდე მიყვება და დავიწყებთ თავგადასავლებში აღმოჩნდებით. მეორე ადგილზეა ბრიჯიტ ჯონსის დღიური. ახალი წლის მოახლოებასთან ერთად ყველაზე აღმატებული განწყობა როდი აქვს, პირიქით ზოგი ჩვენგანი კიდევ უფრო სევდიანი ხდება ხოლმე, ასეთი შემთხვევებისთვის კი არსებობს ბრიჯიტ ჯონსი, რომელიც ყველაზე კარგად გაუგებს თქვენს განწყობას და ზოგჯერ სევდასთან ერთად ღიმილსაც მოგუგვრით ხოლმე. ქეროლი მესამე პოზიციაზეა, თუ სახალხოდ რაიმე ძალიან ლამაზი, ამაღელებელი შთამბეჭდავი ისტორიის ხილვაქსურთ, ქეროლზე უკეთეს ვერაფერს ნახავთ. 1950-იან წლებში განვითარებული სიყვარული ჩადოსნური ისტორია თქვენი ყველაზე საყვარელი ზღაპრული საშობაო ამბავი შეიძლება გახდეს. ბეჭდების ბრძანებელი, რა თქმა უნდა, არის ამ ათეულში, ვისაც ფილმების ეს საკულტო ტრილოგია აქამდე უნახავს, შეიძლება გაიკვიროს რა კავშირშია ეს ეპიკური ისტორია ახალ წელთან, თუმცა ამ კითხვაზე პასუხს მაშინ გაიგებთ, როცა მას სწორედ სახალხო განწყობით სავსე დღეებში ნახავთ. ბეჭდების ბრძანებელის ისედაც დაძაბული სიუჟეტის ყურება ამ დროს კიდევ უფრო ამაღელვებელი და აზარტული ემოციებით სავსე ხდება ხოლმე. თქვენთვის წერილია ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ფილმია ეს. მეხუთე პოზიციაზეა სახალხო განწყობას რომანტიულ კომედიაზე მეტად რა მოუხდება 1998 წელს გამოსული ფილმი თქვენთვის წერილია, რომელიც უკვე ნამდვილ კინოკლასიკად იქცა, იდეალური არჩევანი იქნება ტომ ჰენქსისა და მეგ რაიანის პერსონაჟებთან ერთად დავიწყებთ დროს გაატარებთ თქვენს. ლედი და მაწანწალა ბავშვებისთვის ძალიან საყვარელი ანიმაცია პრინციპში ის კლასიკაა, რომელიც რთულია ვინმეს არ მოსწონდეს, თანაც ამ შემთხვევაში მრავალფეროვანი არჩევანი გაქვთ, შეგიძლიათ როგორც დისნეის უკვე საკულტო ანიმაციას, ასევე სულ ცოტა ხნის წინ გამოსულ უახლეს ეკრანიზაციასაც შეავლოთ თვალი. სასტუმრო გრანდ ბუდაპეშტი უდავოა რომ ეს ძალიან ესეთი ყურებადი ფილმი არის წელიწადის ნებისმიერ დროს, მაგრამ ახალი წლის განწყობა ამ უნიჭერესი ხელოვანის გამორჩეული ესთეტიკით შექმნილ ფილმებს დამატებით საზეიმო ხალის მატებს. ფართოდ დახუჭული თვალები, ესეც მოხდა მერვე პოზიციაზე ამ ათეულში. ადამიანების ნაწილისათვის საახალწლო შრიამული და საყოველთაო ფუსფუსი მეტის მესად მოსაბეზრებელია, შესაბამისად არც ხმაურიანი და საახალწლო სიმღერები და გადაბრანჭული ფილმები ეხატებათ დიდად გულზე, ასეთ შემთხვევებში არსებობს გამოსავალი სტენლი კუბრიკის ლეგენდარული ფილმი ფართოდ დახუჭული თვალები მთლიანად დაგავიწყებთ თქვენთვის მომაბეზრებელ სადღესასწაულო რუტინას. მეცხრე პოზიციაზე დავიწყარი რომანი კლასიკური ჰოლივუდური კინო, ვისაც უყვარს. ლეო მაკკერის მიერ გადაღებული ეს საკულტო სასიყვარულო ფილმი, რომლის ყურებაც როგორც დამოუკიდებლად, ასევე შეგიძლიათ ძვირფას ადამიანთან ერთად და დავიწყარი საღამო შეგიძლიათ მოიწყოთ. აუცილებლად სამთრის სუსხიან დღეებში უნდა ნახოთ და მიხვდებით, რომ ამ სეზონისთვის შესაბამის განწყობაზე ნამდვილად დაგაყენებთ.
და ბოლოს მეათე პოზიცია ბოროტი გოგონები თუ სულაც არ გინდათ რომ ამ ახალ წელს მაღალ მატერიებზე იფიქროთ და დაიღალოთ ამით თავი ან ზედმეტად ემოციური ისტორიებით განწყობა გაიფუჭოთ მაშინ ეს ფილმი თქვენთვისაა საუკეთესო არჩევანია თინეიჯერული კლასიკა საოცრად სასაცილო სიუჟეტით ახალწელს უფლისაგან მიღებული კალორიების დაწვაშის პრინციპში დაგეხმარებათ ძალიან კარგი ფილმია, ასევე ის მაინც უფრო შედარებით ახალ თემატიკაა, მაგრამ მაინც არ არის ესეთი ცალსახად. არა, აქ იყო ცალსახად არასახალწლო თემატიკის ფილმები, რომლებიც შეიძლება მოუხდეს ახალ წელს. მაშინ აღარ ვიტყვი. არა, თქვი რა თქმა უნდა. არ გეტყვი. შეიძლება პრინციპში მაშინ საახალწლო ფილმების ათეული მომზადდა და მოხვიდე. კარგი, მაშინ მომწოდებ საახალწლო ფილმების ათეულს არასპორტულ თემატიკაზე გადავუხუროთ დღე და მომზადდა. ეხლა ეჭვება ყველაფერი გავეროთ, იმიტომ რომ ზუსტად ეგ კითხვა დავსვით ჩვენ Facebook გვერდზე. ვიკითხეთ ჩვენ მაყურებლებს და გაინტერესა რომელია თქვენი საყვარელი საახალწლო ფილმი და აი ბარემ ეხლა შეგიძლიათ ჩამოთვალო. ხო რა ვქნა, მაინც არ ბეზრდება ფილმი არ ბეზრდება. მარტო სახლში პირველი და მეორე ნაწილი განსაკუთრებულად არ ბეზრდება არა. მინდა გითხრა რომ მარტო არ ხარ, იმიტომ რომ კომენტარების უმრავლესობა არის ზუსტად ამ ფილმზე. სადღაც მინიმუმ 13 კომენტარიდან 60-70% ამბობს რომ მათ საყვარელი ფილმია მარტო სახლში და რა თქმა უნდა მეც არ მეგულება ადამიანი ვისაც ეს კლასიკა მართლა არ ბეზრდება ნებისმიერ ეხლა შემიძლია თავში და ამ წამს უყურე ეხლა შენთვის რომელია ესეთი ფილმი ჩამიგდეთ რა ის რა ბევრი ფილმია სახო მეც ხო მარტო არა ვარ ესე რომ აუცილებლად რაღაც ახალწლო თემატიკის უნდა იყოს მე ცოტა იმ მიმართულებით ვარ რომ სახლში რო ხარ ახალი წლის დღეებში ნუ გადიხარ კიდევაც მაგრამ საღამოს მაინც რაღაცა ნებისმიერი ესეთი კარგი თუნდაც რომანტიკის ნახვა პრინციპში ხო სასიამოვნოა ნამდვილად მე მაინც გონია რომ დამოკიდებული არის თაობებზე იმიტომ რომ სხვადასხვა თაობას სხვადასხვა ფილმი აქ ფავორიტებში ახალი წლის დღეებში მაგრამ ჩემი საყვარელი ფილმი არის სიუჟეტს გეტყვით სახელი ვერ გავიხსენე ხა შვილი რო რეკავს რადიოში მამამისისთვის საცოლეს რო ეძებს Sleepless in Seattle ესე ქვია თუ მეგრაიანი თამაშავს ძალიან მეგრაიანი ხო ისე სახელმწიფო ფილმებს ძალიან უხდება მე კურა პეთქვა თქვენთან წერილი ტომ ჰენქსი რო დაუფიქსდი ნამდვილად რაღაც ისეთი განწყობა მოაქვს რომ პრინციპში სახელმწიფო განწყობებს უხდება და კარგი ფილმია ძალიან სხვა შორის მე ოჯახე მე მეგონა ეს კერკეტი კაგალიანი ნიკოლას კეიჯი და თეო ლეონი თამაშობენ კარგი ფილმია საკმაოდ მაინც რაღაცა ძველ ფილმებზე წავედით, ხო? თანამედროვეობიდან კლასიკა რაღაცნაირი განწყობა მაქვს. ხო, კლასიკას ხო. ამ დღეებში მაინც ალბათ განსაკუთრებული განწყობა მაქვს. მოკლედ, წინ მოდის ახალი წლები, დასვენების დღეებიც და პრინციპში შეგვიძლია მონოტრებულ ფილმებს ჩავუსვათ. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი ალბათ ის ბევრ რაღაცებთან ეს არის რომ შეიძლება არაფერი არ აკეთო და ეს რაღაცას უყურო. გავაგრძელოთ ახალწლო თემებით. ისრაელში სანტა მირმების მარხილს დროებით დასვენება შესთავაზა. ის თელ-ავივის სამხრეთით მდებარე ქალაქ იაფაში, ხმელთაშუა ზღვის სანაპიროზე სერფინგის დაფით მოულოდნელად გამოჩნდა. მან გამრავლების ყურადღება რა თქმა უნდა მაშინვე მიიპყრო. უცნობია რა იყო სანტა კლაუსის პერფორმანსის ზუსტი დანიშნულება. იაფა ისრაელის იმ ქალაქთაგანია, რომელიც ებრაელების გარდა არაბი, ქრისტიანებისა და მუსლიმების უმცირესობებსაც ინარჩუნებს. ცოტა ესე არ ამყარად იდგა თავიდან. ხო. პრინციპში ალბათ იყო მთავარი მიზანი ის რომ შეექმნა საახალწლო განწყობა ადამიანებისთვის და ხო ესე მოვიდაო ზღვით მოვიდაო სანტაო შეიძლება ასეთ გავასახელოს ძალიან კარგი საჩქარი მივიღე მე ძალიან მომწონს დოქტორ თქვენ კი ნამდვილად ძალიან კარგი ნივთები გავიცანით ჩვენს მაყურებელთან ერთად გავაგზავნოთ ახლა ერთი მნიშვნელოვანი თემით დოქტორ თქვენ მაშულებდა ცოტა ხნით მაინც დაანებონ თავი გაჯეტების ყურებას და ჩაერთონ მხიარულ თავგადასავლებში ამისთვის უამრავი გასართობი არსებობს თანაც თემატური მაგალითად kids event group-ის ორგანიზებით წინა საახალწლოდ ჯანჯაფირის საახალწლო სახლების მომზადების მასტერკლასი დაიწყო უფრო მეც უკვე ეკა სესიკაშვილი მოგვიყვება თავის სიუჟეტში
დილომშვიდობის ჩვენ ვიმყოფებით ძებების საოჯახო ცენტრში, სადაც ბავშვების ფიზიკურ და ჯანმრთელი ცხოვრების განვითარებაზე ზრუნავენ და ეს ცენტრი განსაკუთრებით ალბათ იმ ბავშვებისთვის იქნება საინტერესო და იმ მშობლებისთვის, ვინც გაჯეტებზე არიან ძალიან დამოკიდებულები. სწორედ ჩემთან ერთად იმყოფება Kids Event Group-ის დამფუძნებელი მაია შერვაშიძე. დილომშვიდობის, ქალბატონო მაია. მოდი მოვუყვეთ ჩვენს მაყურებელს უფრო კონკრეტულად თქვენი event group-ი, იგივე მოდი ვითამაშოთ, რას ემსახურება და ძირითადად როდის გაგიჩნდათ ამის იდეა, რომ ეს ცენტრი დაგეფუძნებინათ. დიახ, მოგესალმებით. მე დავიწყე, ეს არის ჩემი საქმიანობად ქცეული ჰობი. აქედან დავიწყებდი, ანუ რამდენიმე წლის მანძილზე მაქვს ჩემი ბლოგი, მოდი ვითამაშოთ, სადაც მშობლებს უზიარებდი ჩემს მშობლურ გამოცდილებებს, ჯანსაღი სათამაშოების და აქტივობების იდეებს, როგორ გავაკეთოთ მაგალითად პლასტილინის ქვილისგან, კინეტიკური ქვიშა, ზეთისგან და ფქვილისგან და როდესაც მივხვდი, რომ ჩემს შვილებს ცოტა უკვე ბევრი კრეატივი აქვს და თქვათ მეც მინდა რომ ეს სხვა ბავშვებსაც და მშობლებსაც გავუზიარო აქტიური გვერდია და ინტერესი იყო ამის, მომივიდა ესეთი იდეა, რომ მოდი ამას სხვა მშობლებთან ერთად უკვე არა ინტერნეტ სივრცეში, არამედ რაღაც რეალურ გარემოში გავაკეთებ ამ ყველაფერს. ძირითადად რა თამაშები, ანუ რა ღონისძიებებს ატარებთ ხოლმე უფრო ხშირად? ეს ყველაფერი ნელ-ნელა გადაიზარდა იდეაში, რომ გაგვეკეთებინა ასევე ჯანსაღი წვეულებები. მე მგონი ძალიან დროულიც იყო ეს ამბავი და ძალიან ბევრი მშობელია თვითონ ბავშვიც დაინტერესდა. დავიწყეთ დაბადების დღეებით, ეს იყო გაზაფხული წელს და პიკნიკებით დავიწყეთ. ანუ სხვანაირი დაბადების დღე ესე დავარქვით მოკლედ ჰეშტეგით და ძალიან კარგად მიიღო საზოგადოებამ და ძალიან დიდი მოთხოვნა წამოვიდა ამის შემდეგ უკვე. ძალიან დიდი მადლობა მაია. როგორც ხვდებით, დღეს აქ საკმაოდ საინტერესო ღონისძიება იმართება. არიან შეკრებილები როგორც ბავშვები, ასევე მათი მშობლები და წინა საახალწლო მზადება მიმდინარეობს. ყველგან დაწყებულია საახალწლო მზადება და თქვენთანაც დიდი საახალწლო ფუსფუსია, ხო? როგორც ვიცი. მოდი გადავინაცვლოთ იქით და გავიგოთ რა ხდება. აქ არიან შეკრებილები, როგორც უკვე თქვით, ბავშვები და მშობლები და აკეთებენ საახალწლოდ ჯანჯაფილის სახლებს და გავიგოთ, მოდი ახლა როგორ მიმდინარეობს პროცესი. დილომშვიდობის მარიამ, მოდი მოგვიყევით რა ხდება დღეს თქვენთან და როგორ მიმდინარეობს ეს სახლების აწყობის პროცესი, როგორია? დღეს ვაკეთებ ჯანჯაფილის სახლებს. ეს ორცხობილები მე უკვე გამზადებული მაქვს სახში. დეტალები ასე ვთქვათ ამ სახლის. მოვიტანეთ და ამ სახლის დეტალებისგან და სპეციალურად გაკეთებული სპეციალური მერინგისგან ვაკეთებ სახლს ნაშენებს. ხდება ესეა, ის უნდა დავასხა. და მე დავაწერო. და შემდეგ ხდება ამის დამაგრება. თავისთავად ჩვენთან ერთად არიან ბავშვებიც, რომლებიც ასე ვთქვათ, იღებენ მონაწილეობას ამ ლამაზი საახალწლო სახლების გაკეთების პროცესში და მოდი მივიდეთ თამუნასთან და თამუნას ვკითხოთ. მოდი მე ჩამოვუჯდები ასე თამუნას და ვკითხავ თამუნას, რას აკეთებს ახლა რას აკეთებ თამუნა შენ? მართვის პროცესში ხარ. რამდენად მოგწონს შენ ესეთი რაღაცების გაკეთება? ძალიან მოგწონს და მე როგორც გავიგე შენზე, შენ პატარა კულინარი ხარ და გიყვარს ხო საერთოდ რაღაც საჭმელებისა და მსგავსი რაღაცების გაკეთება? ანუ კარგია, მოგწონს აქ ყოფნა, ხო? ძალიან კარგი და მნიშვნელოვანია, როგორც უკვე ხვდებით, მსგავსი ტიპის ღონისძიებები და შეგვიძლია თავისუფლად თქვათ, რომ ბავშვები აქ საკმაოდ სახალისოდ ატარებენ დროს, იმიტომ რომ მთლიანად მოწყვეტილები არიან გაჯეტებს, აიპადებსა და სხვა მსგავს მოწყობილობებს და აქტიურად არიან ჩართულები კეთების პროცესში. მადლობა ეკას სიუჟეტისთვის. ხო, მართლა კარგი იდეა ნამდვილად, რომ ეს დღეები მაქსიმალურად გამოვიყაროთ იმისთვის, რომ ჩვენ შვილებთან ერთად პრინციპში ახლობელ პატარა ბავშვებთან ერთად, თუნდაც მა შეიძლება ეს იყოს შენ შემთხვევაში, გავატაროთ დრო და ერთად რაღაცა ლამაზი ნივთები შევქმნათ. სადღაც მისვლა ამ გაკეთებას სახში უბრალოდ, ხო. აუცილებლად. შეგახსენებთ, რომ გიორგი ცხადაძე ებრაული სახლიდან გვერდება, სადაც ხანუქას ზეიმობენ. რა ხდება იქ, ერთად გავიგოთ. Lechaim, ashneps lo mirren machen. Lechaim, vergesst vor alle Sachen. Lo mir machen alle Kraim, lo mir trinken alle Chaim. Lechaim, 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 Lechaim.
לחיים, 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 לחיים. לחיים, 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 לחיים. დილა მშვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა ბიჭებო. ესე იგი, თავიდან გაუძელი და ბოლოს ვეღარ გაუძელი ცდუნებას და მეც ავყევი ესე იგი სიმღერაში, იმიტომ რომ სუპერ ბიჭები არიან და მართლა ძალიან მაგრად მღერით. ესე იგი, ბატონი ვილი არის ჩვენთან ერთად, დილი და სტუმრად და ასევე ქალბატონი ლარისა. დილა მშვიდობისა, ბატონო ვილი. ესე იგი, ძალიან რამდენი ხანია ამეცადინებთ ბიჭებს? 15 წელიწადზე მეტი. მარტო ამ ბიჭებს კი არა, ჩვენთან მიდის როტაცია ბავშვების და ეს მიდიან, მაგრამ აი ეს ბირთვი დარჩა. ხო და დღევანდელ ღონისძიებაზე ესე იგი მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს დღევანდელი ღონისძიებაში. რამდენ სიმღერას შეასრულებთ? დაახლოებით 7 ებრაული, 3 ქართული სიმღერა. თქვენ ახლა შემსრულებელი ამ ქართული სიმღერების, ესე რომ თქვენი წვლილიც იქნება ამ ჩვენ კონცერტში აუცილებლად. მოკლედ ძალიან მიხარია რომ თქვენთან ერთად ვარ, წარმატებებს გისურვებთ და წარმატებები ქართველ ებრაელებს. ქალბატონო ლარისა, რომ ვისაუბროთ ამ დღესასწაულზე, ძალიან მოკლედ, საიდან იღებს სათავეს და საერთოდ როგორი დღესასწაული არის ხანუქა? ძალიან მოკლედ, ხანუქა შუქის დღესასწაულია, სიხარულის, სინათლის დღესასწაულია. შუქმა დაამარცხა უკუნეთი. ეს არის ტაძრის განწმენდის დღესასწაული, როცა კერთაყვანის სემლებმა წაგვიბილწეს ტაძარი და ებრაელებმა განწმინდეს ტაძარი და აანთეს სანთელი დაანთეს. ნუ მაშინ სანთლები არ იყო, ზეთი დავანთეთ და მოხდა სასწაული ერთი დღის სამყოფი. ზეთი გვეყო 8 დღეს და თავიდან ზუსტად აი ამ სასწაულს აღნიშნავდით, მაგრამ მერე დაემატა კიდე ებრაელთა გმირობის დღესასწაული. იმიტომ რომ ებრაელის გმირობა აურიცხავი იყო, ძალიან ბევრი გმირობის შემთხვევები იყო და ქალბატონო ლარისა, ძალიან დიდი ბოდიში გაწყვეტინებთ. ეს სანთლების, ასე ვთქვათ, ანთების რიტუალი ძალიან საინტერესო რიტუალი არის, რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობს ხანუქის დღესასწაული და თითო კვირას, თითო სანთელი, თითო დღეს უნდა დაემატოს თითო სანთელი, ხო? ვანთებთ ერთ სანთელს, ჩვენ ყავს დამხმარე სანთელი იმის საშუალებით, პირველ დღეს პირველ სანთელს, მეორე დღეს მეორე სანთელს და ვაკურთხებთ ყოველ დღეს იმ დღის სანთელს, რომელსაც ვანთობთ. მეორე დღეს ჯერ მეორე დღის სანთელი, მერე პირველი დღე. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ. მე ვიცი რომ ძალიან ბევრ სტუმარს ელოდებით ისრაელიდან და ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. ამინდის პროგნოზს წაგიკითხავთ და მე რა თქმა უნდა ისევ ვიმღერებთ შვენიერ ებრაულ სიმღერას და შემდეგ ჩარტვაში სხვათა შორის გადავინაცვლებთ მე ვიოლინეთა ახალგაზრდა ანსამბლს ვნახავთ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში. ბათუმში მეგობრებო +20 გრადუსი სითბოა, ნავარაუდები, ფოთში აირის ტემპერატურა 21 გრადუსამდე აიწევს. სოხუმი +18, ზუგდიდი +22, ხოლო ცაგერი +17 გრადუსი სითბო. მესტიაში სინოპტიკოსები 11 გრადუსს ვარაუდობენ, ოზურგეთი +22, ამბროლაური +15, ახალციხე +11, ხოლო სამტრედია +18 გრადუსი სითბო. ქუთაისში 20 გრადუსია ნავარაუდები, ხაშურში +12, ბორჯომი +12, ხოლო ბაკურიანი +11 გრადუსი სითბო. გუდაურში 8 გრადუსს კვირდება ჩვენი სინოპტიკოსები, ცხინვალში +12, გორი +13, თელავი +9, რუსთავი 11, ხოლო ჩვენი დედაქალაქი თბილისი +10 გრადუსი სითბო. მადლობა რომ გვიყურებთ და ბიჭებო გისმენთ. Shalom Aleichem, Eveinu Shalom Aleichem, Eveinu Shalom Aleichem, Eveinu Shalom, Shalom, Shalom Aleichem, Shana Haba Yerushalayim, Shana Haba Yerushalayim, Shana Haba Yerushalayim. კარგი განწყობისთვის მადლობა გიორგის და მის მასპინძლებს. თემას ჩვენ დაუბრუნდებით მომდევნო საათში.
ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ გავაგრძელებთ ერთ-ერთი მთავარი თემით. რომელი იყო წელს ყველაზე მეტად მოთხოვნადი წიგნები? ამას ცოტა ხანში გავარკვევთ, ასევე მოგიყვებით თბილისის წიგნის სახალხო ფესტივალზე, რომელიც პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში 27, 28 და 29 დეკემბერს გიმასპინძლებთ. ჩვენი სტუმრები არიან წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარე გვანცაჯობავა, სულაკავრების გამომცემლობის წარმომადგენელი ნინი თავხელიძე და გამომცემლობა პოეზიის წარმომადგენელი ნატო ახაზიშვილი. დილამშვიდობისა და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გვანცა თავიდან დავიწყოთ ალბათ ფესტივალზე საუბრით, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება, იმიტომ რომ წინა საახალწლოდ წლის ბოლოს კიდევ ერთი კარგი შანსია იმისთვის, რომ ჩვენი ბიბლიოთეკა შევავსოთ და თან რაც ყოველთვიური ახალი გამოცემებიც იქნება, ხო? რა თქმა უნდა, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, ჩვენ ტრადიციულად ვატარებთ კვლავაც ეროვნულ ბიბლიოთეკაში წიგნის საახალწლო ფესტივალს, ვემზადებით რა თქმა უნდა და ჩვენთვის არის ერთგვარად წლის შეჯამება ყოველწლიურად უკვე ეს ფესტივალი და რაც არის მნიშვნელოვანი არის ის, რომ გამომცემლები როგორც ფესტივალზე ხდება ხოლმე, ასე ვთქვათ, ემზადებიან განსაკუთრებულად და ცდილობენ, რომ წლის ბოლოსთვის და ამ ფესტივალისთვის შესთავაზონ მკითხველს ახალი გამოცემები, რომლებიც შემდეგ შეიძლება ჩვენს მკითხველებს ასაჩუქრედაც გამოადგეთ, იმიტომ რომ საახალწლოდ ჩვენს უახსენებთ ჩვენს მკითხველებს, რომ არის წიგნი ძალიან კარგი საჩუქარი. რა არის ფესტივალის მთავარი მიზანი და მისია? ფესტივალის მთავარი მიზანი და მისია ცხადია არის კვლავაც და კვლავაც წიგნიერების გავრცელება, თუმცა ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ არ ვიყოთ ასე ვთქვათ იზოლირებული იმ მოვლენებისგან ხოლმე, რაც ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს, აქედან გამომდინარე წელს ფესტივალს ექნება თავისი ფოკუსი და ეს ფოკუსი იქნება გამოხატვის და სიტყვის თავისუფლება. სწორედ ამიტომ ფესტივალის გახსნის ღონისძიება არის ხოლმე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, როდესაც ჩვენ გამოვავლეთ წლის ბესტსელერებს, რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ და ბესტსელერებს 4 სხვადასხვა ნომინაციაში, ქართველი ავტორი, თარგმნილი ლიტერატურა, დოკუმენტური პროზა და საბავშვო წიგნი და აი აქ უკვე ვაფასებთ ხოლმე რომელი იყო ყველაზე მოთხოვნადი წიგნები მკითხველის მხრიდან, რა თქმა უნდა დღეს სამწუხაროდ ამას ვერ ვიტყვით, თუმცა მაინც შეგვიძლია სითაურ გამოცემობას მაინც ვკითხოთ. ხო, მათთვის რა იყო და რაც შეეხება ის თემა, რომ სიტყვის თავისუფლების მიმართულებით, გარდა იმისა, რომ იქნება კონკრეტული ღონისძიებები ამ თემაზე, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ წლის ბოლოს გამოვავლინოთ ერთი ადამიანი ჩვენი სფეროდან, რომელიც განსაკუთრებით წლის განმავლობაში გამოირჩეოდა აი ამ აქტივობებით, რაც უწყობდა სიტყვის თავისუფლების და გამოხატვის თავისუფლების გაძლიერებას ჩვენს ქვეყანაში და ერთგვარად ეს იქნება ჩვენი გამოხმაურებაც და დაუკავშირდება იმ მოვლენებს, რომელიც იყო მთელი წლის მანძილზე. მის ვინაობასაც ვერ გავიგებ, ცოტა მინიშნებებსაც ვერ გვეტყვი. მის ვინაობასაც სამწუხაროდ ჯერჯერობით. დაველოდებით, პრინციპში 27 კვირის ბოლოს არის უკვე თარიღი, როდესაც იწყება წიგნის ფესტივალი, საახალწლო ფესტივალი და პრინციპში ამდენი ბევრი სიახლეს ერთად ამ დღეს გამოვლინდება. ასევე გონცა გარდა იმისა, რომ არის შეხვედრები მწერლებთან ამ დღეების მანძილზე ვნახავთ ბევრ ახალ გამოცემას, ბევრ წიგნს შევიძენთ კარგი შემოთავაზებებით, ხო? ლექციებიც სტარტდება, ხო? ბევრი ადამიანთან შეხვედრის, მნიშვნელოვანი და საინტერესო ადამიანთან შეხვედრის საშუალება არის ამ დღეებში. რა თქმა უნდა, ღონისძიებებით სავსე იქნება და სცენა იქნება სულ გადატვირთული, რაც ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ მკითხველისთვის საინტერესო იქნება არა მხოლოდ წიგნის შესაძენად მოსვლა, არამედ იმ ადამიანებთან შეხვედრა, რომ წიგნებსაც ისინი წლის მანძილზე კითხულობენ და მათი მოსმენა. ლექციების ფორმატი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებლად იქნება, ხა რაც მახსენდება არის ლევან ბერძენიშვილის ლექცია, რომელსაც ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს ხოლმე და ძალიან ბევრი დაამსწრე მის ლექციებს. თუმცა აი გარდა ამისა, რომ გვაქვს თქვათ მწერლებთან შეხვედრა, ახალი წიგნების წარდგინებები, ლექციები, გვაქვს რაღაცა ისეთი თემატური ღონისძიებებიც, რომელიც ასევე აი საზოგადოებაში აქტუალური თემა, მაგალითად შშმ პირებთან დაკავშირებული ღონისძიებები, ჩვენ სულ ვცდილობთ, რომ ეს მსგავსი ტიპის თემები ინტეგრირებული იყოს ჩვენს ფესტივალზე და არ დავივიწყოთ ბავშვები, რაც არის ჩვენი ფესტივალის ძალიან მნიშვნელოვანი მნიშვნელოვანი თემა რამდენად ბავშვებთან მეგობრული გარემო იქნება ამის შესაძლებელი. ძალიან მეგობრული გარემო იქნება. ჯერ ერთი რომ ჩვენ სკოლა ილუსტრატორთან ერთად გვაქვს ძალიან საინტერესო პროექტი, ის რომ ფესტივალი ზოგადად გაფორმებული იქნება საბავშვო ილუსტრაციებით, საბავშვო წიგნებიდან და ეს იქნება მთავარი თემა ფესტივალის. გვექნება საბავშვო კუთხე, სადაც იქნება ძალიან ბევრი ღონისძიება, ის სწორედ ამ სფეროს ექსპერტებთან ერთად, ხო, ბავშვებისთვის, რათა ბავშვებს შევაყვაროთ წიგნს. და მთელი ოჯახით უნდა მოვიდეთ ამ დღეებზე. ბავშვ სულაკავრების გამომცემლობას ძალიან ბევრი სიახლე აქვს ბავშვებთან დაკავშირებით და ნინი ალბათ მოგვიყვება ამ ყველაფერზე, მაგრამ წელი შევაჯამოთ მაინც. გვანცა კი არ გვეუბნება ბესტსელერების დასახელებას მისგან ნუ ვერ ამბობს ჯერ, მაგრამ მოდით თქვენ გამოცემლობაში რომელი იყო წელს ყველაზე მეტად მოთხოვნადი და გაყიდვადი. დილამშვიდობისა. პირველ რიგში აღვნიშნავ, რომ ჩვენ გავხდით წელს 20 წლის და
ძალიან გვიხარია ესეთი საუბილეო წელი გქონდა და გვიხარია რომ ამდენი წელი არის მკითხველის სიყვარულს და ნდობას ვიმსახურებთ. წელს მაშინ გავიყოფ რამდენიმე ბესტსელერს სხვადასხვა კატეგორიების მიხედვით. ქართულ პროზაში ეს იყო არავის გაუკვირდება ალბათ თემურ ბაბულანის მზემთვარე და პურისყანა, რომელიც არის ძალიან ბევრი ტირაჟი განმეორდა და მეგონი აღარ დარჩა და მე ვისაც არ წაუკითხავს. კი, ყველა ვიცი და ყველა ძალიან გვიყვარს და ახლა ხანს პრემია საბას მიენიჭა წლის საუკეთესო დებიუტში. რაც შეეხება საბავშვოს, ახალი გამოსულია, თუმცა ვთვლი რომ შეგვიძლია უკვე ბესტსელერადაც აღვიქვათ, ეს არის ყოველთვის ნაცნობი უკვე პეპი და კარლსონი, თუმცა განსხვავება ისაა ის რომ პირველად გამოვეცით უშუალოდ ორიგინალიდან არის თარგმნილი, ანუ შვედურიდან და თუ აქამდე გქონდა გამოშვებული ნაწილებად მაგათად ბილყდაში, ახლა გავაერთიანეთ და ესეც ასე ჩუქრე ხასიათი მივეცით, ასე რომ ნებისმიერი ბავშვისთვის ძალიან კარგი სახალხო საჩუქარია და გაუფერადებს ახალ წელს ყველა ბავშვს დარწმუნებული ვარ. თარგმნილ პროზას რაც შეეხება საუფროსოს, აქ უნდა გამოვყოთ ფრენზენის შესწორებები, რომელიც ასევე წელს გამოვიდა და ამერიკაში მიჩნევა, რომ არის ამ საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე ღირებული ლიტერატურული ნაშრომი და ქართულმა მკითხველმა ძალიან კარგად მიიღო. ბესტსელერებზე ჯერჯერობით არ შეგვიძლია ვთქვათ. დანარჩენს ჩვენს იქ. ხო, ყოველთვის ასეთ დღეებში განსაკუთრებული შეთავაზებები აქვს ხოლმე გამომცემლობას, ხო, თავისი მკითხველისთვის, რომ ბევრი ფიქრიც არ დაჭირდეთ პრინციპში რაღაც შენაძენის გაკეთების დროს. ამ მხრივ თქვათ რა შესთავაზებთ გამომცემლობა? ამ მხრივ გადავწყვიტეთ, რომ წელს პირველად ჩვენს მკითხველს შევთავაზოთ სხვადასხვა სახის ნაკრებები. პირველ რიგში გამოვყოფ, გადავწყვიტეთ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ საბას ჩვენ 4 წიგნს გადაეცა პრემია საბა, გადავწყვიტეთ საბას გამარჯვებული წიგნები შეგვექმნა ერთ ნაკრებად. ეს არის უკვე აღნიშნული მზემთვარე და პურისყანა, ეს არის საბავშვო სერია საოცრებიდან 14 კრისტალის თეორია. აქტივ სადღაც უნდა იყოს აუცილებლად. ამას გარდა ეს არის საუკეთესო თარგმანი მიიღო ჩვენმა ორლანდომ ვირჯინია ვულფის და წლის საუკეთესო ლიტერატურული რომანიც ჩვენი გამომცემლობიდან არის, ეს არის აკამორჩილაძის კუბიდონი კრემლის კედელთან და გადავწყვეტ რომ შეგვეკრა და ერთნაკრებად შევთავაზოთ. კი, რომ ბევრიც არის ფიქრო და თავი არ იმტრიო თქვა შერჩევის დროს ამ მხრივაც ძალიან გამარტივებულია ყველაფერი. ქალბატონო ნატო, რა ხდება თქვენთან თარგმანებით გამორჩეულ გამოცემასთან, რა თქმა უნდა სიახლეებიც. ჩვენ გვაქვს ორი ახალი წიგნი, ჩვენ პატარა გამომცემლობა ვართ ძალიან ბევრი წიგნი. ორი ახალი წიგნი გვაქვს, ერთი არის აი ეს ჯონატან სვიფტის ესეების კრებული. ჯერ არ არის გამოცემული და მხოლოდ აი ცხელია და მხოლოდ ყდა გვაქვს მოტანილი ესეც უნდა გავუსვათ ხაზი. ფესტივალისთვის გვექნება აუცილებლად და 28-ში გვექნება წარდგენა 3 საათზე საჯარო ბიბლიოთეკაში ფესტივალის ფარგლებში. ორი წიგნია. ერთი ჯონატან სვიფტის ესეები, ჩვენ ჯონატან სვიფტს ვიცნობთ როგორც გულივერის ავტორს, მაგრამ მას ასევე ჰქონდა ესეთი დაუნდობელი სატირის ესეები. და ფაქტობრივად ეს არის წიგნი ადამიანებისთვის, ვისაც უყვარს ირონიული გაღიმება. და ესეთი ბევრია ჩვენში. ეს პირველად არის გამოცემული, ქართულად პირველად ითარგმნა, ახლავს კომენტარები, იმიტომ რომ მაინც სამი საუკუნის წინადელია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ ეს სოციალური სატირა, ეს ანტიკლერიკალური პათოსი და დაცინვა ეს ზედაფენების რაღაცა სიბრიყვის და ფარისევლობის კვლავ ძალიან აქტუალურია, მიუხედავად რომ სამი საუკუნე გავიდა და მოკლედ იმედი მაქვს, რომ ძალიან მოეწონება ჩვენს მკითხველს. მეორე წიგნი, რომელიც აი ხა ინგლისურსაც გაჩვენებთ, უბრალოდ ეს არის ინგლისური, ეს არის ქართული. როგორიც იქნება. ეს არის ტიმოთი სნაიდერის წიგნი ტირანია მე-20 საუკუნის 20 გაკვეთილი. ეს წიგნი დაიწერა, ხა ტიმოთი სნაიდერი თავისთავად არის ისტორიკოსი, რომელსაც იცნობს ის მკითხველი, ვისაც აინტერესებს აღმოსავლეთ ევროპის მე-20 საუკუნის ისტორია. ესეთი ცნობილი ისტორიკოსი, ქართულადაც არის გამოცემული მისი სისხლიანი მიწები. ეს წიგნი დაიწერა განსხვავდება მისი სხვა წიგნებისგან 2016 წლის დეკემბერში დაიწერა, როცა ტრამპი აირჩიეს და სნაიდერმა ჩათვალა, რომ დემოკრატიას ემუქრება საფრთხე. წიგნია პრინციპში დაწერილი ამერიკელებისთვის და მან მთელი ეს თავისი ცოდნა მე-20 საუკუნის ისტორიის მიუძღვნა იმას, რომ დაეწერა 20 გაკვეთილი იმაზე, როგორ შეიძლება დემოკრატია გაქრეს და დაკნინდეს. ძალიან აქტუალურია, არა ამერიკელებისთვის. დიახ. დროულია, რენა. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ესე იგი, ხო, საქართველოსთვისაც ეს გაკვეთილები ძალიან საინტერესო იქნება და საჭირო. პატარა წიგნია, ასე ჯიბეშიდან პატარა ჩანთაში ჩასადები და იმედი მაქვს, დიახ, იმედი მაქვს, რომ ჩვენ ამას წავიკითხავთ და ყველა თითოეული ჩვენგანი ამ 20 გაკვეთილს
ისე იგი წაიკითხავს და შეასრულებს და გაითვალისწინებს ძალიან დიდი მადლობა რომ წარადგინეთ ეს წიგნები ჩვენთან. ველოდებით 27 ვეფხისტყაოსანია იყო ხელში ნინიმ და ესეც თქვათ ხო ეს ძალიან კარგი ეს არის გრაფიკული გამოცემა, გრაფიკული რომანია, ილუსტრირებული და გონია რომ სასაჩუქრად თუ ჯერ კიდევ არ გადაგიწყვეტიათ რა შეიძლება მოდი მოვაბრუნოთ ცოტა კამერებისკენ ხო რა საყოველო ადამიანს ამაზე ვინ იმუშავა ავტორები არიან დავით მაჭავა ჩვენი ძალიან დიდი მადლობა მოკლედ არჩევანი დიდია და დღეებით 3-ია იმისთვის რომ მოიცავოთ მიხვიდეთ ეროვნულ ბიბლიოთეკაში და გამომცემლებსაც შეხვდეთ, ბევრ სხვა გამომცემელსაც შეხვდეთ და შეარჩიოთ თქვენთვის საინტერესო და საჭირო წიგნები ახალი წლისთვის. არის ბავშვებთან მეგობრულ გარემოში, შეხვდება წიგნებისგან ძალიან ბევრი საინტერესო ლექცია და ის გადაგჩენია რომ გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა. და მადლობა გითხრათ. მადლობა თქვენ. დაგემშვიდობებით ფესტივალს. მადლობა. ახლა კი გადავიდეთ ისეთ თემაზე, რომელიც განსაკუთრებით აქტუალური გახდება ძალიან მალე. ეს არის საუბარი არის პატარებზე და იმაზე, რომ ამ წინასაახალწლო პერიოდში ისინი შეიძლება ბევრი გადაჭარბებული დოზით მიიღონ ტკბილეული. ხშირ შემთხვევაში აკრძალვა არ მუშაობს და თუ როგორ უნდა მოიქცეთ ამ შემთხვევაში, რაც გვირჩევენ პროფესიონალები ამ მიმართულებით, ამას Ani Marganies სიუჟეტიდან გავიგებთ ერთად. ბავშვის სწორი ზრდისა და განვითარებისთვის ჯანსაღი უმნიშვნელოვანესია. იშვიათად თუ შევხვდებით ბავშვს, რომელიც თავისინებით უარს იტყვის ტკბილეულზე და სანაცვლოდ ხილს ან ბოსტნეულს აირჩევს. სასურველია ბავშვის დღიური რაციონი ძირითადად ჯანსაღ საკვებს შეადგენდეს. ხილი, ბოსტნეული, ჯანსაღი ხორცპროდუქტები მოზარდის განვითარებისთვის აუცილებელია. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია მშობლის როლიც. უნდა დავიცვათ ბალანსი და ტკბილეულისა და არაჯანსაღი საკვების მიწოდებას ბავშვისთვის წახალისების ფორმა უნდა ჰქონდეს. ბავშვის ასაკობრივი ფსიქომოტორული განვითარებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კვებას. ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც ნებისმიერ ასაკობრივ ჯგუფში არის პედიატრის მიერ და ასევე მშობლის მიერ ყურადღების მისაქცევი. აუცილებელია რაციონალურად იყოს გამოყენებული სხვადასხვა ნივთიერებები, იქნება ეს ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები. უნდა იყოს ასაკობრივად შერჩეული უპირატესობები ამ ნივთიერებების. მსოფლიოს პედიატრთა ასოციაცია მოგვიწოდებს ბავშვები დავაინტერესოთ, რაც შეიძლება ფერადი, ხილით, ბოსტნეულით, საკვებით. 2 წლამდე ბავშვებისთვის შაქრის შემცველი პროდუქტების მიღება რეკომენდირებული არ არის. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ 3 წლის გახდება თუ არა ბავშვი, მაშინვე ნებისმიერი დოზით ტკბილეული მისთვის ნებადართულია. 3 წლის ბავშვისთვის დღიური შაქრის დოზა 10 გრამს არ უნდა აჭარბებდეს. ახალი წელი არის ყველასთვის, უნდა იყოს ბავშვებისთვისაც. ამ დროს გარკვეული პერიოდის მანძილზე ნებადართულია გარკვეულად აკრძალული საკვების მიღებაც, თუმცა არა დიდი რაოდენობით ეხება ეს ტკბილეულს, ეხება ეს მაგალითად იგივე პიცა, junk food დაწოდებული ბევრი რაღაც უყვართ ჩვენ ბავშვებს, მაგრამ მშობელმა ყურადღება უნდა მიაქციოს რაოდენობას, პორციას, რომ იყოს უფრო ნაკლები. ყველაზე მავნე ტკბილეული ეგრეთ წოდებული საწუწნი კამფეტებია, რომლებიც პირში ბაქტერიებისთვის სასურველ გარემოს ქმნიან. უბრალოდ აუცილებელია ბავშვებს აუხსნათ, რომ ტკბილეულის მიღების შემდეგ პირისღრუს მოწესრიგება აუცილებელია. განსაკუთრებით ყურადღება უნდა მიექცეს წლამდე ასაკის ბავშვებში იგივე შაქრის გამოყენებას, რომელიც მინიმალურამდე უნდა იყოს შეზღუდული, პრაქტიკულად სასურველია არ იყოს გამოყენებული შაქარი. გარდა ამისა, ნახშირწყლოვან შემადგენლობასაც შემდგომ მოზრდილ ასაკში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან ზუსტად ნახშირწყლების ჭარბი გამოყენება იწვევს მიდრეკილებას არა მარტო სიმსუქნისკენ, არამედ სხვადასხვა დაავადებისკენ. ამიტომ ჩვენი რჩევა არის პედიატრის მეთვალყურეობის ქვეშ იყოს სწორად გაწერილი ასაკობრივად მისაღები კვებითი ღირებულებები. გავაგრძელებთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემით. ქურცი კი მომცრო ზომის ცხოველია, რომელიც საქართველოში გასული საუკუნის 60-იან წლებში გადაშენდა. ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდმა გერმანიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით 2014 წელს დაიწყო მისი აღდგენის პროგრამა. 2019 წლის მონაცემებით ქურციკების მეხუთე თაობა დაიბადა საქართველოს ტერიტორიებზე. პროექტზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის პროგრამა ტრანსსასაზღვრო გაერთიანებული სამდინოს პროექტის ხელმძღვანელი ლალი თევზაძე და სტარტაპი ჩიკატაის დამფუძნებელი თამარ ბუიღლიშვილი არიან ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა და მადლობა რომ მოვბრძანდით.
ბატონო ლალი, ამ პროექტზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც 2014-ში დაიწყო და პრინციპში შედეგები შევაჯამოთ, რაც ნამდვილად კარგია, ხო? უკვე მეხუთე თაობის ქურციკები და 150-მდე ინდივიდია უკვე, ხო? სავარაუდოდ 120-დან 150-მდე ინდივიდი. ხო, მძაფრი იყო პრობლემა, იმიტომ რომ რეალურად გადაშენდნენ ისინი, საიდან ჩამოვიყვანეთ და როგორი იყო ეს წლები? კი ბატონო. ნამდვილად შედეგები უკვე გვაქვს, თუმცა მინდა ძალიან მოკლედ ორი სიტყვით გითხრათ ამ პროგრამის შესახებ. ჩვენი პროგრამის ფარგლებში არა მარტო მუშაობთ ქურციკების რეინტროდუქციაზე, ანუ მათ დაბრუნებაზე ველურ გარემოში, არამედ სხვადასხვა მიმართულებით, ეს არის დაცულ ტერიტორიებზე ეკოტურიზმის განვითარების ხელშეწყობა, დაცული ტერიტორიების მიმდებარე ცხოვრების მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება, ასევე სახეობების რეინტროდუქციაზე, მონიტორინგზე, ანუ ეს ერთ-ერთი მიმართულება არის ნაწილი ჩვენი დიდი პროგრამისა, რომელიც ასევე არის ტრანსსაზღვრო, იმიტომ რომ ჩვენ მუშაობთ სამხრეთ კავკასიის სამ ქვეყანაზე, სომხეთი, აზერბაიჯანი და საქართველო. ეს ზოგადად ძალიან მოკლედ პროექტის შესახებ, რაც შეეხება ქურციკებს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ნამდვილად 60-იან წლებში გადაშენდა. 60-იან წლებიდან მოყოლებული მრავალი მცდელობა იყო მათი აღდგენის. გადაშენების ძირითადი მიზეზი იყო არნახული მასშტაბების ნადირობა და ბრაკონიერობა ამ სახეობაზე. თვითმხილველები ჯერ კიდევ შემორჩენილები ამბობენ, რომ დეზერტირების ბაზარში 40-იან წლებში მეორე მსოფლიო ომის დროს მისი ხორცი იყიდებოდა ხოლმე. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მიზეზი ასევე სასოფლო-სამეურნეო სავარგულებად მისი გავრცელების არეალის გამოყენება იყო, თუმცა რომ არა ბრაკონიერების არნახული მასშტაბები, ეს ცხოველი არ გადაშენდებოდა. რომ მე აღნიშნე, რომ იყო სხვადასხვა მცდელობა მისი ველურ გარემოში დაბრუნების, წარუმატებელი ზოგი, მაგრამ იყო წარუმატებელი და თქვა რა მოხდა? კი ბატონო, წარუმატებელი, იმიტომ რომ გამოცდილება ბევრი არ იყო, როგორ უნდა მათი შემოყვანის შემდეგ, როგორ უნდა მომხდარიყო მათი სწორი გაშვება გარემოში, ძალიან ბევრი პრობლემები იყო, ამ პრობლემებზე საუბარი ალბათ შორს წაგვიყვანს, თუმცა მიუხედავად ამისა, ეს გამოცდილება იყო, ეს შედეგები იყო გამოცდილების მომცემი და 2015 წლიდან უკვე ჩვენი პროგრამის ფარგლებში, TGS-ის ფარგლებში დავიწყეთ აზერბაიჯანთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობით ამ ქურციკების შემოყვანა საქართველოში, რაც გულისხმობს პირდაპირ გაშვებას ველურ გარემოში, ყოველგვარი ვოლიერის, ყოველგვარი ასე ვთქვათ, დროებით მასში წინასწარი, სადღაც შეკავება მათ გარემოში არ ხდებოდა, პირდაპირ გაშვება ხდებოდა და ისეთ რა არის, ეს არის თვითონ ქურციკებმა ამოირჩიეს სამუხის ველი. ეს არის ვაშლოვანის დაცული ტერიტორიის მიმდებარედ არსებული ტერიტორია. თვითონ ამოირჩიეს ეს ტერიტორია. ეს იყო მათი ერთადერთი გავრცელების ჰაბიტატი, ერთ-ერთი ნაწილი. და მშვენივრად დამაგრდნენ ამ ტერიტორიაზე, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ჩვენ მათ მონიტორინგს უწევთ ძალიან სერიოზული ჩვენს აზერბაიჯანელ კოლეგებთან ერთად, ერთობრივად ტრანსსაზღვრო მონიტორინგი მიმდინარეობს და ქოლარებით ჩვენ ვაკონტროლებთ, რომ გადადიან აზერბაიჯანის მხარეს, გადმოდიან. რა თქმა უნდა, საზღვრებს აცნობენ ქურციკები. ამით შეგვიძლია თქვენ ახსენეთ ბრაკონიერები და ახლა როგორ ვიცავთ ამ ხელს? ესე იგი, ჩვენ პარალელურად, რა თქმა უნდა, ბრაკონიერობის ფაქტი მოხდა 2014 წელს თუ არ ვცდები, საყელურიანი ქურციკი მოკლეს. ნუ ეს პირველივე წელს, როცა დაიწყო ეს პროექტი. საოცარი ნეგატიური მუხტი წამოვიდა მოსახლეობიდან. შეიძლება დადებითი როგორ შეიძლება გქონდეს ქურციკის მკვლელობას, მაგრამ დადებითი ის იყო, რომ საზოგადოებამ თავისი აღშფოთება გამოხატა ამასთან მიმართებაში. ჩვენ ახლა სამუხის ველზე მუშაობთ პარალელურად, რომ ამას მიენიჭოს დაცვის კატეგორია, რომელიმე დაცვის სტატუსი, გარემოძაცვის სამინისტროს შესაბამის უწყებებთან ერთად თანამშრომლობთ და იმედი გვაქვს, რომ დაცვითი კატეგორიის სტატუსი მიენიჭება. იცით, რა თქმა უნდა, ბევრია გაკეთებული შედეგები არის, თუმცა სიცოცხლისუნარიანი პოპულაცია რო ყავდა ჯერ კიდევ ბევრია საკეთებელი, საჭირო გაგრძელდეს მონიტორინგი, ტრანსსაზღვრო თანამშრომლობა და რაც ყველაზე მთავარია მოსახლეობის ჩართულობა და თანადგომა. როგორი უნდა იყოს, რა უნდა იცოდნენ მათ და მათი წვლილი ამაში რა არის? ანუ პირველ რიგში უნდა გაითვითცნობიერონ, გაითავისონ, რომ რამხელა მასშტაბის პროექტი მიდის და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? როგორი მნიშვნელოვანია ეს მათთვის და ასევე ალბათ ძალიან გვერდით უნდა დაგვიდგნენ მონადირეები, რომ ცოტა ხანი არაფრით არ შეიძლება მათი შეშინება, იმიტომ რომ უბრალოდ თოფის გასროლასაც კი იცით, ქურციკი არის ანუ გაშლილ სტეპებში დარბის, ძალიან სწრაფია, მას ჩვეულებრივ გარემოში მგელი ვერფს ვერ დააკლებს, თუმცა როდესაც თოფის ხმა ისმის, შეშინდება, ფთხება, ქცევას იცვლის, იმალება და როდესაც იმალება, უკვე ადვილად მოსანადირებელი ხდება, მგლის მიერ და
მგელმა შეგვიჭამა კიდევაც. სწორედ ამიტომ ჩვენ ახლა დავიწყეთ ეს კამპანია ჩიკატაისთან ერთად ეს ჩვენი ბიზნეს პარტნიორია. სადაც მოგიყვება უკვე თამარი. აბა რა სახის პროექტია საუბარი? კი ბატონო, ანუ ჩვენ ვამზადებთ საბავშვო სათამაშოებს ეკოლოგიურად სუფთა და ანტიალერგიულს ბავშვებისთვის. ჩვენი ყველა სათამაშო არის ცხოველი, ფრინველი ან წყლის ბინადარი და ეს სულაც არ არის შემთხვევითი. ანუ ზოგადად ვმეგობრობთ, ვზრუნავთ, ვიცავთ ბუნებას და მის ბინადრებს. ეს არის ჩვენი ჩიკატაის მამოძრავებელი ძალა. კარგი მიზანია და მისია ნამდვილად. და რაღაცნაირად ესე გჯერა რომ ადამიანს რომელსაც ცხოველები ძალიან უყვარს არ შეიძლება ამოძრავებდეს არაფერი სიკეთის გარდა. ჩაიდება ეს კოდი რა თქმა უნდა. ზუსტად ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ბავშვობიდანვე ხელი შევუწყოთ ამ კავშირს. შეიძლება გვაჩვენოთ რა არის ამ კოდებში. საჩუქრად ჩვენი სათამაშო კურსი. ხელმოკლედი კურსი. ძალიან ვეცადეთ რომ მიგვემსგავსებინა ნამდვილი კურსის. ძალიან საყვარელი. აი ესეთი საახალწლო ნივთია რომელიც ჩიკატაი მომზადა და ინფორმაცია ამ სათამაშოზე. ინფორმაცია მოყვება რა თქმა უნდა რომ ყველა მიცოდეს რა ის საქმე რასთან გვახმარება და რატომ ან ზოგადად ამ ქურციკების გაყიდვებიდან შემოსული მოგება სრულიად მოხმარდება ამ ქურციკების სამუხტის ველზე არსებული ქურციკების მონიტორინგის GPS შეძენას. გასაკეთებელი კიდევ ბევრი ახსენეთ ქალბატონ ლალი. იგივე მოსახლეობაზეც, ანუ თუ თქვათ იმ შემთხვევამ, რაც დაფიქსირდა სამწუხაროდ 2014-შივე და ასეთი აღშფოთება გამოიწვია ხალხში, ანუ დამოკიდებულება მაინც ისეთია, რომ იმედის მომცემი, ხო? ანუ თვითონ დამოკიდებულება ნამდვილად იმედის მომცემია, როდესაც მე აღნიშნე, რომ სამუხის ტერიტორია ველი, რომელიც ქურციკებმა ამორჩიეს თავიანთ საბინადრო არეალად. ეს არის ასევე თუში მეცხვარეების ზამთრის საძოვარი. და როდესაც ჩვენ მუშაობდით სამუხის ველის ფონური ინფორმაციის შეგროვებაზე, და რა თქმა უნდა ხვდებოდით ყველა დაინტერესებულ მხარეს, მათ შორის ყველაზე მთავარი იყვნენ თუში მეცხვარეები, რომელთა კოჰაბიტაცია ქურციკისა და თუში მეცხვარეების, ზოგადად მეცხვარეობის ეს ისტორიული ფაქტი არის და პირიქით ესენი ძალიან კარგად თანაარსებობენ და როცა ჩვენ მეცხვარეებს ვესაუბრებოდით, გაუცებულები იყვნენ, რომ ჩვენი ბაბუა გვიყვებოდაო, რომ აქ ოდესღაც იყვნენ ქურციკებიო და ეხლა ჩემმა შვილმა დაინახაო და ძალიან დადებითი ემოცია იყო წამოსული. თვითონ დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტი, ახმეტის მუნიციპალიტეტი ძალიან დადებითად არიან განწყობილები ამ სამუხის ველისთვის დაცვითი კატეგორიის მინიჭებაზე და იმედი მაქვს, რომ ბევრი ეტაპი ჭირდება, თქვათ მოლოდინი როგორია, რამდენად მალე შეიძლება მიიღოთ ეს შედეგი. ალბათ გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან თანამშრომლობთ და აუცილებელი სხვანაირად არც გამოვა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან. ეს მათ გარეშე შეუძლებელია და ნამდვილად იმოდის მომცემი ნაბიჯები გვაქვს გადადგმული და რა პერიოდი არის საჭირო რომ აი მივახციოთ იმ რაც კრიტიკულ სხვას, საიდანაც უკვე შეიძლება რომ თვითონ ესე იგი, ანუ ქურციკი ძალიან სწრაფად მრავლდება, თუ კი ხელშემშლელი პირობები არ ექნება. ასე ვთქვათ, პირველად აჩენს მხოლოდ ერთ შვილს, ლიკლიკა ქვია ქურციკის შვილს და შემდეგ აჩენს ტყუპს. ან სამს. რო დარწმუნდება იმის შემდეგ. თუ კი ხელს არაფერი არ შეუშვილის, ალბათ 2-3 წელიწადში შეიძლება უკვე ყავდეს მდგრადი სიცოცხლისუნარიანი პოპულაცია და აი მანამდე ნამდვილად ჭირდება მონადირეების მოსახლეობის და ჩვენიც რო ეს ინფორმაცია მაქსიმალურად გავავრცელოთ. ძალიან დიდი მადლობა. სტუმრობისთვის წარმატებებს ვისურვებთ რა თქმა უნდა თქვენ საქმეში. ძალიან საინტერესო სინერგია გაქვთ და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან კარგი ეფექტის მოხდენა შეიძლება ადამიანებზე და დაგემშვიდობებით. ჩვენი გადაცემის მიწურულს კიდევ ერთხელ გიორგი ცხადაძესთან გადავინაცვლებთ. ებრაული სახლის შემდეგ ის უკვე მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლიდან შემოგვიერთდება. თანაც როგორ შემოგვიერთდება? ბავშვებთან. ბრავო! აი
ასეთ არაჩვეულებრივი მუსიკის ფონზე გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით და მივესალმები ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა და გადმორთო ფორმულაზე. ესე იგი, გადმოვინაცვლეთ მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში, სადაც გვასპინძლობს მევიოლინეთა ანსამბლი სიმი და ქალბატონი ელენე წარციძე არის ჩვენთან ერთად. დილიდან დილამშვიდობისა ქალბატონო ელენე. ესე იგი, დღევანდელ ღონისძიებაზე იღებთ მონაწილეობას, ხანუკას ვგულისხმობ და არა მარტო დღევანდელი ღონისძიება, არამედ ძალიან ბევრი ღონისძიება გაქვთ დაგეგმილი და ესე იგი აქტიურები ხართ ძალიან. რომ ვისაუბროთ თქვენი ანსამბლის შესახებ, რამდენი ხანია არსებობს ეს ანსამბლი და რამდენი ხანია ბავშვებს ეძლევათ იმის საშუალება, რომ ესეთი მუსიკალური სიამოვნებით დატკბენ, ასე ვთქვათ. დიდი ხანია არსებობთ, 33 წელია. ძალიან დიდი პროგრამა გვაქვს. თაობები იცვლება, მაგრამ არსი ამის ყველაფრის არ იცვლება მუსიკის და მის სიყვარული. ესე იგი, სულ ჩემი ბავშვობის, ესე ვთქვათ, ბევრი ოცნება მქონდა ხოლმე ბავშვობაში, ალბათ გაეცინებათ, მაგრამ მართლა ვიოლინოზეც მინდოდა რომ ესწავლა დაკვრა, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ვიცი რომ ძალიან რთული არის ვიოლინოზე დაკვრა, ამას არ აქვს ლადები და ასე ვთქვათ ძალიან ზუსტ სმენას მოითხოვს. რამდენად რთული არის საერთოდ ბავშვი და საიდან უნდა მივხვდეთ, როდის უნდა მოვიყვანოთ ვიოლინოზე და როდის უნდა ვასწავლოთ ვიოლინოზე დაკვრა? რაც უფრო ადრე დაიწყებთ, მით უკეთესია, თქვენ უკვე დაბერდით ამისთვის. ბევრი რომ ვიმარჯიშო, ქალბატონო ელენე. კარგი. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ. მართლა ძალიან გამიხარდა რომ თქვენთან ერთად ვართ. მოდი ბავშვებსაც გავესაუბროთ, სანამ ამინდის პროგნოზს წავიკითხავდეთ და სანამ კიდევ მოვისმენდეთ ამ არაჩვეულებრივ მუსიკას. ანანო, ვაიმე როგორ მიყვარს ეს ბავშვი და ეს ადამიანი. ანანო, ესე იგი, შენ რამდენი ხანია ვიოლინოზე უკრავ? მე 6 წელია ვიოლინოზე დავდივარ. და რამ გადაგაწყვეტინე? აი, რატომ გადაწყვეტე რომ მაინც და მაინც ვიოლინოზე დაგეწყო დაკვრა? მე სულ მომწონდა ეს საკრავი და როდესაც გადაწყვეტილება უნდა მიმეღო რომ მოსაკრავზე შევსულიყავი, ნათლია მიფიძგა, ნიკალა გვიღავა. ნათლიას ბრალი ყოფილა რომ ანანო ასე მაგრად უკრავს ვიოლინოზე. მოკლედ მე წარმატებებს გისურვებ, ესე იგი დღეს უნდა დავუკრათ, რამდენი მუსიკა უნდა შეასრულოთ დღევანდელ ღონისძიებაზე? 3. სამ სიმღერას უკრავთ დღევანდელ ღონისძიებაზე. კარგი, მოდი ამინდის პროგნოზს წავიკითხავ და მოვისმენთ არაჩვეულებრივ სიმღერას. ამჯერად რა სიმღერა უნდა შევასრულოთ? ამჯერად რევაზ ლაღიძის შენ დაკეცებ. არც მეტი, არც ნაკლები რევაზ ლაღიძეს მოისმენს ჩვენი მაყურებელი პირდაპირ ეთერში. მეგობრებო, ბათუმში +20 გრადუსი სითბოა ნავარაუდები, ფოთში ჰაერის ტემპერატურა 21 გრადუსამდე გათბება, სოხუმი +18, ზუგდიდი +22, ცაგერი +17. მესტიაში ჰაერის ტემპერატურა 11 გრადუსს მიუახლოვდება. ოზურგეთი +22, ამბროლაური +15, ახალციხე +11, ხოლო სამტრედია +18 გრადუსი სითბო. ქუთაისში სინოპტიკოსები 20 გრადუსს მოყმირდებიან, ხაშური +12, ბორჯომი +12, ხოლო ბაკურიანი +11 გრადუსი სითბო. გუდაურში 8 გრადუსია ნავარაუდები, ცხინვალში ჰაერის ტემპერატურა 12 გრადუსს მიუახლოვდება, გორი +13, თელავი +9, რუსთავი +11, ხოლო ჩვენი დედაქალაქი თბილისი +10 გრადუსი სითბო. მე გემშვიდობებით მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე. აბა როგორი კარგი იყო ეს ყველაფერი. გადასარევი იყო, ავყევით კიდე შემოვლებით. ბავშვების შესრულებით თანაც. მადლობა გიორგის. პრინციპში კვირა დავიწყეთ, ხვალ რა თქმა უნდა ვის ნახევრიდან ვიქნებით თქვენთან ერთად. თქვენ კი გისურვებთ რომ ეს კვირა დღევანდელი დღე მაქსიმალურად პოზიტიურად დაიწყოთ, რომ მთელი კვირა მე ესეთი იყოს. მიყვეს და მიყვეს. გადაცემის მიწურულს 10-10-ზე ფორმულა ნიუსით გააგრძელებს. სალომე ნინოა, ჩვენ კი ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ნახვამდის. ნახვამდის.